გამარჯობა. გამარჯობა. მოყურებელს და მსმენელსაც მივესალმები. ჩვენი სტუმარია დღეს რომან აფაქიძე, ჟურნალისტი, მთარგმნელი და მეცნიერების პოპულარიზატორი. ეს პირველად შეხვდა ასეთი რეგალია თუ ასეთი წოდება. ძალიან საინტერესო წოდებაა და დღეს მე რაღაც ბოლო პერიოდია თქვენ ვიდეოებს YouTube-ზე ვადევნებ თვალს და ბოლო პერიოდში შეხვდა ერთ-ერთი ვიდეო, რომელიც ეხებოდა მასებით მანიპულირებას და საზოგადოებრივ აზრის, ასე ვთქვათ, ფორმირებას და დღეს მინდა ამ თემაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენს გარშემო რაც ხდება, რაც ისტორიაში დგება ხომ ესეთი გადამწყვეტი მომენტები და ჩემი აზრით ის მხარე იგებს, ვინც საზოგადოების აზრზე ყველაზე მეტ გავლენას მოახდენს და თავისკენ გადაკაჩავს საზოგადოების განწყობას, მე ის ხდება გამარჯვებული, ასე ვთქვათ რა, პოლიტიკურ მიზნებს აღწევს ის ადამიანი და დღეს თუ ცადოთ ვისაუბროთ ამაზე, როგორ ხდება ხალხის აზრის ფორმირება, ადამიანი როგორ აღიქვას მოვლენებს, რომ ჩვენი მსმენელიც, ვინც ამ პოდკასტს ნახავს, ასე ვთქვათ, მეტად მომზადებული და როგორ ვთქვათ, მეტად გამძლე იყოს პროპაგანდის მიმართ და რაღაცა ზემოქმედების მიმართ, უფრო მეტად შეძლოს ამოიცნოს რაღაცა ზემოქმედება, საცილობენ მასზე ზემოქმედების მოხდენას რა. კი, მე მგონი ძალიან საჭირო ამბავია, დიდი მადლობა შენ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელსაც და რა ვიცი, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ცოტას ლაპარაკობენ. არიან ადამიანები, რომლებმაც ბევრი იციან ამაზე, მაგრამ ძირითადად ეს ადამიანები, რომლებმაც ამაზე ბევრი იციან, ამჯობინებენ, რომ რაღაცა იარაღად გამოიყენონ ეს თავისი ცოდნა, ვიდრე ვთქვათ რაღაცა მასებს მისცენ, ანუ ხალხს მისცენ ინფორმაცია ამის შესახებ და პრინციპში აი ამ რაღაც შესავალ ნაწილშიც კი, რომელიც ახლა შენ თქვი, მაინც ჩანს რაღაცა ლიპმანის მიდგომა ზოგადად პროპაგანდისადმი და ზოგადად ინფორმაციის გავრცელ საზოგადოებრივი აზრისადმი. ლიპმანი ახლა რაღაც მაინც რო ვთქვათ, იყო ერთი ეგეთი ამერიკელი საოცარი ტალანტის მქონე ადამიანი, მეორე თაობაში ამერიკის მოქალაქე, ესე ვთქვათ, ანუ მეორე თაობის ემიგრანტი ამერიკაში, გერმანელი, ნუ აშკენაზი ებრაელი რა, გერმანიიდან ზასრა ესეთი ოჯახიდან და იყო საოცრად ნიჭიერი ადამიანი, რომელიც იქცა თანამედროვე პიარის საზოგადოებასთან ურთიერთობის ერთ-ერთ არქიტექტორად რა, ჩემი აზრით მაინც მთავარ არქიტექტორად და ის ხედავდა ესე ამ აი ამ რაღაც მოცემულობას, რომ რაღაცა არსებობს, რაღაც ხალხი, ხო, საზოგადოება, არსებობს რეალობა და არსებობს თავისთავად არსებულ რაღაცად განიხილავდა ფიქცია, ანუ ის როგორ ხედავენ ადამიანები რეალობას. ხო. და აი ეს ფიქცია იწვევს იმას, რომ ეს ადამიანები მოქმედებენ და რაც გავლენას ახდენს რეალურ რეალობაზე. ანუ აი ესე ყოფდა, რომ ანუ რეალ ობიექტური რეალობის აღქმის უნარი ჩვენ არა გვაქვს, big picture, დიდი სურათი იმის რა ხდება. ჩვენ არ შე ანუ ჩვეულებრივ ადამიანს მისი აზრით არ შეეძლო რომ თავში დაეჭირა და ესეთი ცნება შემოიღო ელიტური დემოკრატია. და თქვა რომ აი საზოგადოებრივი აზრის წარმართვა არის ელიტების საქმე. ელიტების საქმე. და თვითონ მოიაზრებდა თავს ამ ელიტის წევრად და იყო კიდევაც, იმიტომ რომ რა ვიცი, ექვს პრეზიდენტს უწევდა სიტყვებს, სპიჩრაიტერი იყო ექვსი პრეზიდენტისთვის. ეს რა პერიოდში მოხდა? 1889 წელს დაიბადა და ძალიან მალე, რა ვიცი, პირველი მსოფლიო ომის დამთავრების მერე, 1917 წელს დამთავრდა ხომ პირველი მსოფლიო ომი. იქცა ერთა ლიგის ჩამოყალიბების იდეის ერთ-ერთ ავტორად. ხო, ანუ რაღაც ძალიან ისეთი უნივერსიტეტი არ დაამთავრა, მასაჩუსეტსის ჰარვარდის უნივერსიტეტში სწავლობდა. უნივერსიტეტი არ დაამთავრა და დაიწყო ჟურნალისტად მუშაობა. 200-მდე გაზეთში მუშაობდა, ანუ 200-მდე გაზეთი ერთდროულად მეჭდავდა ლიპმანის სტატიებს, ესე ვთქვათ, და გამოსდიოდა აუდიტორია, ეხლა რაღაც
ინფორმაციის ეპოქაში ვცხოვრობთ ხო, რაღაც YouTube-ია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მისი აუდიტორია იყო 10 მილიონ კაცზე მეტი. დღეს ეხა საუკეთესო ბლოგერს სოფლიოში რაღაც ჯო როგანს ალბათ რაღაც ეგეა. საშუალოდ მომდენი აქვს. ხო, ნახოთ იმ დროს. ანუ რაღაც იგივე აუდიტორიაზე გადიოდა რეალურად გაზეთებით და ასე შემდეგ. მაგრამ მარტო მამათზე არ ქონდა. ანუ ეს მისთვის იყო საზოგადოებრივი აზრის ფორმირების ინსტრუმენტი რა და ძირითადად მისთვის იყო გავლენა ელიტებზე და რეალურად ახერხებდა კიდევაც ამას რა რამოდენიმე პრეზიდენტთან იმუშავა და იყო როგორ გითხრა ესეთ რამეს ამბობდა რომ მოკლედ ფსიქოლოგიის განვითარებას დაერყდნენ ეს ყველაფერი რა მე 19 საუკუნის რაღაც 60-იან 70-იან წლებში ფსიქოლოგია იქცა მეცნიერებად მეტნაკლ სურვილი ჰქონდათ უკვე გაჩნდა რაღაც მიმართულებები რომ აი ფსიქოლოგია უკვე მეცნიერება გაჩნდა ექსპერიმენტული ფსიქოლოგია და რაღაცეების გაზომვა დაიწყეთ მაგალითად იმის რამდენი ხანი შეგვიძლია ყურადღების კონცენტრატო არის გაკვეთილი 55 წუთი ხო, იმიტომ რეალურად დაითვალეს, რომ ეხა მეტი ყურადღების კონცენტრაცია ერთ საკითხზე, ხო, რაღაცა ბავშვს მოზარდს არ შეუძლია და ამიტომ რაღაც აკადემიურ საათი ეგეთია. შესაძლოა, ნუ ეს რაღაცე გაზომილი სიდიდეებია. თელი სოციალურ ქსელი მაღაზია აწყობილია. ხო. და ეს გაზომილი სიდიდეებია და მოკლედ ამაზე უკვე გაჩნდა რაღაცა ექსპერიმენტულად შემოწმებული, ექსპერიმენტულად გადამოწმებული ცოდნა ადამიანის ფსიქიკაზე, როგორ რეაგირებს ადამიანის ფსიქიკა რაღაც გარე გამაღიზიანებლებზე. ამის პარალელურად იქ ფროიდი ხო ფსიქოანალიზი ჩდება და რაღაც ქვეცნობიერის ანუ ფროიდის ფსიქოთერაპია რა არის, რომ ქვეცნობიერში რაღაცეების შეცვლა. ადამიანის ქვეცნობიერის რაღაც ხანაირად პროგრამირება. ეს არ მნიშვნელოვანი ამბავია, იმიტომ რომ ფროიდი წავდა ეგეთი და ანა ფროიდი, რომელსაც წავდა მეორე ეგეთი ლიპმანის ნაირი ტიპი, ბერნეისი, ედვარდ ბერნეისი, რომელსაც აქვს ესეთი ციგნი პროპაგანდა, რომელიც მე მგონი რაღაც ყველა განათლებულ ადამიანს დაკითხული უნდა ქონდეს, მაგრამ მგონი ქართულად არ არის თარგმნილი თუ რაღაც ნაწილი თარგმნის მგონი. და YouTube-ზე ვნახე რაღაც აუდიო ციგნი იდო. კარტულად? ხო. ოღონდ არ ვიცი, ინგლისურიდან თარგმნის რუსულიდან ეს არის. ეს პროპაგანდა იყო გებელსის საყვარელი ციგნი, სამაგიდო ციგნი იყო, ესე ვთქვათ. და ბერნეისმა, რომელიც ბიძამისის კარგი მოსწავლე იყო, ესე ვთქვათ, ეს ცოდნა გამოიყენა იმისთვის, რომ თუ ლიპმანი ლაპარაკობდა ადამიანის აზროვნების წარმართვის აუცილებლობაზე, ხო, რაღაც საზოგადოებრივი აზრის ფორმირების აუცილებლობაზე, ბერნეისი ლაპარაკობდა ადამიანების ემოციების მართვის აუცილებლობაზე და მათი მიდრეკილებების გამოყენ რაღაცა ფსიქიკური მიდრეკილებების სწორად ანუ ქვეცნობიერების მიზანი ის საზოგადოებრივი აზრის ფორმირება. აი მაგალითად ხო, საზოგადოებრივი აზრის ცვლილება. ოღონდ ამისთვის უკვე ემოციების გამოყენება და არა ცნობიერების. და ნუ მაგალითად ბერნეისის ყველაზე ცნობილი აი მარკეტინგებშიაც იყენება ძირითადად სარეკლამო. ხო, პიარის მამას ეძახიან დღემდე. ბერნეისის ყველაზე ცნობილი კამპანია იყო Lucky Strike-თან ერთად, ანუ American Tobacco Company-ს რაღაცამ დაიქირავა ბერნეისი და ბაზარი რომ და გაიზარდა ეს წებელთან ხო? ხო, წებელთან ბაზარი და ეხლა როგორი სიტუაციაა, ყველა მამაკაცი ეწეოდა, ხო, რამოდენიმე სახის თამბაქოს მოიხმარდნენ, მოსაწევს, დასაღეჭს, ანუ როცა არეწეოდნენ, ღეჭავდნენ, როგორც ისე და რაღაცა და ანუ ბავშვებს აი 11 წლის ბავშვები მამაკაცები ეწეოდნენ რა და იყო შეზღუდვა ქალები, ანუ იყო ქალებისთვის გამოყოფილი მოსაწევი ადგილები, რაღაც შტატებში საერთოდ აკრძალული ქონდათ რაღაცა და პერიოდის მიხდა რომ ერთადერთი საშუალება რომ ეს რაღაც ბაზარი გაზარდოს არის ზუსტად აი ეს რომ ქალებს დააწყებინოს მოწევა და რა გააკეთა სიგარეტს დაარქვა თავისუფლების ჭირაღდანი და ეს ქალთა ემანსიპაციის აღმავალ ტრენდს და ეს რომ ეს არის ქალის თავისუფლების გამოხატვის საშუალება და აქცია და საბოლოო ჯამში მიიღო იგივე
მოცულობის ბაზარი ახალი თამბაქოსთვის. ეს ლაკი სტრაიკის კომპანია, რა ვიცი, შეიძლება ინტერნეტში ნახოთ, შეხვიდეთ და ნახოთ, ან რასაკეთებდა ეხა ცნობილ ადამიანებს, რაღაც მსახიობებს, იმ დროინდელ მსახიობებს, უნას და ვიღაცებს მაგალითად, ეჭირა სიგარეტი ხელში და როგორც თავისუფლების ჩირაღდანი მართლა, აი რაღაც გავსი თავისუფლების განდაგებას და აი ეს სიგარეტის მოწევა და თავისუფლების თემა, ანუ ქალთა ემანსიპაციის თემა გააერთიანა და რეალურად ეს შეძლო. ანუ ესეთი ტიპის მანიპულაციებზე ფიქრობდა ბერნეის. ნუ ბერნეის მაინც მომდევნო ნაბიჯი. ხა ლიპმანი უფრო როდიში დავაზუსტებ. აქ ახლა ეს ემოციებზე უფრო იყო თამაში თუ ცნობიერებაზე? არა, ემოციები მაშინა უკვე არსებობდა ეს სურვილი თავისუფლ რაღაც ტალღა უკვე მოდიოდა, ხო? ხო, ხო. ემანსიპაციის ტრენდი არსებობდა, ხო, რა, ანუ ქალებს რაღაც, ანუ ეს რაღაც ქალებს რაღაც არჩევნო უფლებები ჩაქონდათ, ხო, ჯერ. ანუ ქალების ემანსიპაციის თემა უკვე არსებობდა და ეს ხო ემოციები გამოიყენა ეს არსებობდა. გამოიყენა ეს ხო რაღაც ემოციური სიმბოლოა, ხო, ეს რაღაც თავისუფლების ჩირაღდანი რატო და არ სიგარეტს და არ ხო თავისუფლების ჩირაღდანი წარმოიდგინე. ნუ მოკლედ ესეთი ადამიანი იყო რა, ანუ შეეძლო ბევრი რაღაც ლიპმანი საშიში ადამიანი იყო ანუ ორივე ხო ლიპმანი იყო ადამიანი რომელიც უფრო ფილოსოფიის ნაწილშიც ისე ძლიერი იყო ანუ ისე ხდებოდა აი პლატონის ცნობილ გამოქვაბულის ასე ციყება მისი ციგნი პუბლიკა ფინიან არის ეგეთი ციგნი მისი ანუ საზოგადოებრივი აზრი და იყება ნუ ანუ ჩანართით პლატონის აი გამოქვაბულის აღწერის იმიდან რომ შედან გახსოვს ეს რაღაც შედან ადამიანები ხო ჩდილები ძროან ხო შედან ადამიანები გამოქვაბულში და არ შეუძლიათ თავის მიტრიალება შუქისკენ ანუ ისე არის დამული რაღაცა და კედელზე ხედავენ რაღაც ჩრდილებს რა ანუ რაც ჩაივლის იქ აი ნათობსა და მათ შორის და რეალურად ჩვენ აღვიქავთ ჩრდილებს, ხო პლატონი ამბობდა და ნუ იქ პლატონი ესე ხედავდა რაღაც ფილოსოფოსის დანიშნულებას, რომ ეს ადამიანები როგორღაც შემოვატრიალოთ და პრობლემა იყო პლატონისთვის ის, რომ ადამიანი რომელიც სინათლეს ვერ ხედავს, სინათლეზე რო გამოკავს, გეწინააღმდეგება. და ამაში ლიპმანმა დაინახა ცოტა სხვა შესაძლებლობა. ლიპმანმა თქვა, რომ აი ამათ შემოტრიალებაზე კი არ უნდა ვიჩალიჩოთ, რაღაც ის კი არ უნდა ვცადოთ, რომ ამ ადამიანებმა ნამდვილი სინათლე დაინახოს. ჩრდილები შევცვალოთ. არამედ ჩრდილები შევცვალოთ, გავამკვეთროთ რაღაცა და ესე მოვახდინოთ საზოგადოებრივი აზრის ფორმირება. Ну, თუმცა ეხლა, რატო თვლიდა რომ შეუძლებელი იყო შემოტრიალება? თვლიდა რომ შეუძლებელი იყო შემოტრიალება, ის ამას განიხილავდა როგორც მოცემულობას, რომ ესე. აი მაგალითად, თან ეხლა დროც ძალიან შეცვლილია, თლა ლიპმანის იმაში ვერ ვიქნებით, მაგრამ დრო შეცვლილია რა თვალსაზრისით, აი რო წაიკითხო ეს public opinion. იწება როგორ? პატარა კუნძულის ამბავია ატლანტის ოკეანეში. პირველი ამბავი, რომელსაც აღწერს, სადაც ცხოვრობენ ფრანგები, გერმანელები და ინგლისელები ერთად. აი, სწორედ მეგობრულად ცხოვრობენ ერთ კუნძულზე არიან და რაღაც ისეთი და ტელეგრაფის და რაღაც საშუალება ჯერ არ არის ამ კუნძულზე, ესე ვთქვათ რა. 2014 წელი. აი ეს სიტუაცია გაგწერილი თეორიულად რო წარმოვიდგინე. ძალიან საინტერესო დასაწყისია ეხლა რაღაც მოყვები, იქნება ვიღაცა წავახალისოთ რო წაიკითხოს ეს. მეც მათ შორის. ხო, და ორ თვეში ერთხელ ჩამოდის პრესა. რაღაც ინგლისურ ხომალდს ჩამოაქვს გაზეთები. და ბოლო ამბავი რაც გაიგეს დაკავშირებული ეხა ზუსტად არ მახსოვს. ერთ-ერთი გაზეთის რედაქტორი, ცნობილი ფრანგული გაზეთის რედაქტორი, როგორ მოკლა ქალმა, რომელსაც ეს გაზეთის რედაქტორი დაეუმუქრა იმით, რომ გაუსაჯაროვებდა მისი და მისი საყვარლის მიმოწერას. და სასამართლო პროცესი აქამდე არიან მისული. ბოლო ამბავი რაც იციან ორი თვის წინ არის ეს, რომ და ელოდებიან ეხლა ამ სასამართლოს ეს ქალი დაიჯება თუ არა, ისე როგორც საჭიროა თუ ის რაღაცა ის საზიზღარი კაცი, რომელიც ამ რედაქტორი იყო ამ გაზეთის და რაღაც ეგეც აკეთებდა, მოკლედ რაღაც გამომართლებელ განაჩენს მიიღებენ თუ არა და ორი თვე ამაზე ჭობს მთელი კულტურა რა ეს სამ იმიანი და ორი თვის მერე ყველა ხდება ამ გემს, ანუ მთელი კუნძული გაფენილია, რომ რაღაცა ახალი პრესა ჩამოვიდეს და ახალი ამბები გაიგონ. და ამ ინგლისელი გემის კაპიტანი ამ ადამიანებს აგვიბინებს, რომ უკვე 6 კვირა გერმანელები, რომლებიც ცხოვრობენ ამ კუნძულზე, არიან ფრანგებისა და ინგლისელების მტრები. ანუ დაიწყო პირველი მსოფლიო ომი. და ამის შესახებ მათ გაიგეს 6 კვირის შემდეგ. ხო. აი ამ ამბით იწყებს აღწერას. დღეს ეს ცოტა წარმოუდგენელი ამბავია, ხო, რაღაც სხვა სახის
უბრალოდ პრინციპები კი იგივე დარჩა, როგორ მანიპულირებთ, ესე ვთქვათ, ადამიანის ცნობიერებით თუ ადამიანის ქვეცნობიერით. მაგრამ ტემპი ინფორმაციის მიწოდებს, ანუ აი ესეთ მდგომარეობაში მყოფი ადამიანები. მე რაღაცა აღარ ახსოვდა უკვე ის ხალი და ის სასამართლო პროცესი, რა თქმა უნდა, ხო, რაღაცა ეს როგორ ცulis, ანუ საბოლოო ჯამში ლიპმანი ამბობს იმას, რომ ქაოსი არის ცვლილებების მექანიზმი რა, ანუ როგორ რაღაცა სამყარო სურათში, ხო, რაღაც სამყარო სურათში ვართ, ხო, ესე ვთქვათ. რომ ესე ვხედავთ ერთმანეთს, რომ აქვს ხოლმე მე გერმანელი ვარ, შენ ინგლისელი, ჩვენი ოპერატორი ფრანგი და უცხოურობთ ერთად, ეს სურათი გვაქვს სამყაროსი და უცები ცვლება ეს რა და ესე უყურებდა, რომ ჩვეულებრივ ადამიანსო, ანუ მისი ეს რა არის, აქვს ძალიან ვიწრო პრიზმა, რომელშიც ის აღიქვამს რეალობას, ანუ ამ პრიზმის საფუძველში დგას თვითონ, ხო, და აინტერესებს რეალობის მხოლოდ ის ნაწილი, რომელიც მას უკავშირდება რაღაცნაირად, ხო, მასთან არის რაღაცნაირად დაკავშირებული და შესაბამისად ეს big picture დიდი სურათის დანახვა არ შეუძლია. ეს იყო მისი მოსაზრება. თუმცა იქვე ამერიკაშივე გამოუჩნდა ისეთი სერიოზული მოწინააღმდეგე, რომელიც ამ ციგნის გამოცემას ძალიან ისე გამოეხმაურა. ერთ-ერთი მისი პროფესორი იყო, თუ არ ვცდები, ჯონ ჯუი. ლიპმანის, ხო. ჯონ ჯუი უკვე სახელოვანი პედაგოგი იყო, ესე ვთქვათ, და პედაგოგიკის ფილოსოფოსი და ასე შემდეგ, კონსტრუქტივისტი. არის ჯონ ჯუი ფიქრობდა, რომ ეს არ არის სწორი, რომ ადამიანს ინფორმაცია ესე უნდა მისცე, ანუ სუფთა პლატონურად უყურებდა რა, ანუ სოკრატეს მისი არა არის, ხო, ამ ადამიანების გამოყვანა სინათლეზე და ამბობდა, რომ ჩვენ შეგვიძლია თუ მათ ინფორმაციას სწორად მივცემთ და ნუ ეს მოდელი მუშაობს თქვა ნორვეგიაში. ნორვეგიაში ბევრიც და არის ჩატარება, აი ჯუის მიდგომის, ხო, ბევრი ესეთი მაგალითი აი სათემო ორგანიზაციები და ასე შემდეგ, ვთქვათ, ჩვენ სოფელში უნდა აშენონ რაღაცა კაშხალი, ვთქვათ რა. და აუცილებელია თუ არა, რომ სპეციალისტმა ელაპარაკოს მარტო ამაზე. ხო, თითქოს ხო რა, ანუ ვინც იცის, რომ რაღაცა ეკოლოგიურად რა ცვლილებებს მოიტანს და რაღაცეები, მარტო იმას უნდა ველაპარაკოთ, მაგრამ ამისგან, ვთქვათ, ლიპმანი აკეთებდა ეგეთ ვიღაცას, როგორც მე ეძახიან slots maker, ანუ ლოზუნგების makers. და აი ეს პოდკასტები რატომ მიყვარს ახლა მეც, რაღაცა რო დავბრუნდი საქართველოში უკრაინიდან, პირველი რაც გავაკეთე, რომ პოდკასტი ყოფილიყო, იმიტომ რომ თვითონ სატელევიზიო ფორმატები. ბოდიში, ახლა გაგვქვთ რა მიმდინარე პოდკასტი? არა, ახლა ახლა კარგი ხანია ხო, რაღაცა. ხო, იმით რაცაც მე შეჭევა ახლა ზოგი პოდკასტ ჰაბში იყო, ზოგი რაღაცა. კი, პოდკასტში იყო ერთი. კი, მაქვს სურვილი, მაგრამ ხო, რა ვიცი, ტექნიკური შესაძლებლობები და დროც, რა ვიცი, რაღაცა. ისეთია. ხო. და ანუ რა გახდა თვითონ პოდკასტის გაჩენის, აი დათოსთან შენი ინტერვიუც ნახე და მე მგონი ეს ნაწილი გამოგრჩათ დათოსთან პოდკასტში. გოგიჩაშულთან. ხო, გოგიჩასთან. რა არის პოდკასტის გაჩენის ის, ანუ წარმოიდგინე, რომ ყავს გაქვს აი სატელევიზიო ეთერი, გაქვს რაღაც 5 წუთი და ბიზის ორი, ვთქვათ, რაღაც ოცნების წარმოადგენელი ჩვენ რეალობაში რო გადმოვიტანოთ და რაღაცა გირჩის წარმოადგენელი და ეხლა ამათ ელაპარაკები, ვთქვათ, რუსეთთან ეკონომიკურ ურთიერთობას, ხო, საქართველოს რუსეთის ეკონომიკური ურთიერთობები. და ეუბნები, რომ ორ-ორი წუთი აქვს, რომ ამაზე გიპასუხონ. აი ხა ორ წუთში ეს თემა როგორ უნდა გაირჩეს, ხო, შეუძლებელია. შესაბამისად, რადგან ფორმატი ვარ, უკვე ფორმატი განსაზღვრავს იმას, როგორ გიპასუხობ მე შენ ამ კითხვაზე, ხო? შესაბამისად, იგებს ის ამ ორიდან, რომელიც ერთად წედან ეთერში, რომელიც უფრო უკეთესი ლოზუნგი აქვს. უკეთესი ლოზუნგი სიტყვის, რომელიც ისეთ რამეს სიტყვის, რაც მე შემეხება. ანუ რეალურად ჩაჯდება ამ ბერნეისის ლოგიკაში, ხო? რო რაღაცა ემოციებზე უნდა ვითამაშო და აქედან ამოვწიო რა და შესაბამისად ეს გამარტივები მე მიმები რა რაღაცა არა რუსულ კანონს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ან რაღაცა ოჯახის სიწმინდის დღე დღეს არის როცა ვიწერთ ამ დღეს აი ხო დღეს არის და ამიტომ ვთქვა ვახსენე რა ეს როგორ ვთქვა ეს გამარტივები არის ზუსტად არა რეალობის
ტრანსლირების ტრენდი, ესე ვთქვა, თუ რეალობის ტრანსლირების ინსტრუმენტი, არამედ აი ამ ზუსტად რასაც ლიპმანი არქმევდა, აი შუალედურ რეალობას, ხო? აი ამ შეხედულებების რეალობაზე თამაშია რა. ანუ რაღაც კონკრეტული მაგალითი ხო არ არის? უნდა შექმნას ახალი რეალობა, ხო? რომელიც უნდა შექმნას, ხო? ხო, რომ და ამის შედეგად ვიღაცა მოიქცევა, რაც რეალობაზე მოახდენს გავლენას. ანუ ამას, აი ამ შეხედულებებს, აზრებს და ასე შემდეგ, ხშირად იმის big picture-ის გარეშე არსებულ აზრებს, ანუ ვიღაცის თავში გაჩენილ უბრალოდ შეხედულებათა სისტემას რა. ჩვენ ვაკორექტირებთ იმისთვის, რომ რეალობაზე ზეგავლენა მოახდინოთ. ძალიან მარტივი ამოსაცნობია სინამდვილეში. ანუ თუ რაღაცა რეალობაზე ლაპარაკობს, თუ რაღაც რეალურ შეხედულება ეს, მაშინ შენ ხვდები, რომ კი манипуляცია, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ინფორმაცია манипуляცია რა. თუ იგივე ბერნიეს, იგივე ლიპმანის ფრაზა არის მაგალითად, როგორ როგორ ამბობდა, სიახლე არ არის ფაქტი, არამედ მხოლოდ შეხედულება რეალობის, სიახლე არ არის რეალობა, არამედ მხოლოდ შეხედულება მის რეალობის შესახებ რა. ანუ ახალი ამბავი არის რა, ახლებურად დანახული, ხო? ხო, ანუ რაღაცა კონტექსტში მოწოდებული რა. ამიტომ ხო, მაგრამ ეხება თუ არა ამბავს, ძირითადი ინდიკატორი მაინც არის ეხება თუ არა ამბავს, ანუ ნამდვილ ამბავს აღწევს თუ არა. აი მაგალითად, როცა მარტივად რო ავიღოთ, როცა საუბრობენ იმაზე, რომ ოჯახის სიწმინდის დღე და რაღაცა ეს LGBT პროპაგანდა თუ რაღაცა თითქოს ამ ყველაფერს აზიანებს ქვეყანაში და რაღაცა, ანუ არ არსებობს ფაქტი, რომელზეც ისინი იტყვიან, რომ აი მოკლედ ამან ეს დააზარალა რა. ანუ ეს არის სუფთად ემოციებზე, სუფთად ამ საზოგადოებრივ წარმოდგენებზე თამაში. მაგრამ როცა ვთქვათ, საუბარია იმაზე, რუსული კანონი თუ არარუსული კანონი და ასე შემდეგ, ხო, როდესაც ლაპარაკობენ იმაზე, რა მოხდა ამ კანონის, ასეთი მსგავსი კანონის შედეგად რუსეთში, კონკრეტულ ფაქტებზე როცა ლაპარაკობენ, უკვე შენ ხვდები, რომ ანუ პროპაგანდა შეიძლება დაეყრდნოს რეალობას, ან მთლიანად მოწყვეტილი არ უნდა იყოს. აი ეს მთლიანად მოწყვეტილი ლიპმანისთვისაც კი და ბერნიისთვისაც კი. ანუ ის თავისუფლების განაგება მართლა არსებობს, ეს აღმავალი ტრენდი მართლა არსებობს, დაკავშირებებია, ხო? ანუ რაღაცა რეალობის შექმნა სიახლე, რომელიც ახლა. ხო, კი არ გამოიგონა მთლიანად რა, და ანუ კომპილირებულია ეს, ხო, არის განსხვავება. თუ გამოგონილი. აი გამოგონილი გაჩნდა, ეს უკვე კაგებს მეთოდებია. ესე ვთქვათ, ანუ კაგები რას მიხვდა, რასაც ხა რუსეთი იყენებს დღეს რა, ეს არის ახალი მიდგომა. იმან რომ ინფორმაციის ნაკადების სიჩქარე შეიცვალა, ეს რაც ვთქვით ხა კონძულზე ორი თვე არავინ არ ელოდება გაზეთის მოსვლას, ხო? დღეს ეგრევე გებულობ. დღეს ეგრევე გებულობ, გაჩნდა ესეთი ტრენდი საზოგადოებაზე ზემოქმედების, რასაც ქვია საინფორმაციო მიზეზების წარმოქმნა. ანუ რაც მეტი საინფორმაციო მიზეზი მაქვს და რეალურად დღეს საზოგადოებრივი აზრით манипуляცია ხდება არა აზრის ფორმირებით, არა რაღაცა, ანუ მე კი არ გაწვდი რაღაც ფასეულობრივ სისტემას რაღაცის შიგნით, არამედ იმით, რომ ეს ფასეულობრივი სისტემები უბრალოდ გაქრეს, ფასეულობრივი ორიენტირები უბრალოდ გაქრეს. ანუ იმდენად შეიძლება ერთი და იგივე წყარო აორცელებდეს ორ აბსოლუტურად განსხვავებულ რაღაცას, ერთი და იგივე ამბავზე, ხო? რომ რეალობის დადგენა გახდეს შეუძლებელი, რაც იწევს, აი როგორ ვითხრა, რაღაც აპათიას, რაღაც. აი ხა თუნდაც მაგალითად დარბევები რო ხდება, ერთი მხარე იძახის, რომ პოლიცია მოცემა დემონსტრატები და მეორე იძახის, რომ დემონსტრატებმა ცემეს პოლიციელები, ორი განსხვავებული ის არის. ორივე მოხდა რაღაც დოზით, ესეც და ისიც, მაგრამ ის მარტო ამას ხვდება და ეს მარტო იმას ხვდება, ხო? აი ეგ არის, ხო, ზუსტად, რომ ანუ საბოლოო ჯამში აი ეს კიდე რაღაც ეს ტრენდი რო არის რა, კონცებო თქვენაცებო. ანუ საბოლოო ჯამში რას გეუბნება, იცი რომ ორივე, ანუ ორივე ერთი რაღაც, ეხლა შეიძლება მართლაც ეგრეა, კონცებო და ნაცებო შეიძლება ერთი და იგივეა და რა ვიცი ეგრე, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ თვითონ აი ამ მიმართებას გულისხმობ, რომ რეალურად ისეთი სურათი უნდა შევქმნათ, რომელიც არ მოგცემს საშუალებას, რომ
მყარი ორიენტირები გვქონდეს. აი მაგალითად ევროპა ხო გვინდა? ანუ რასაკეთებს ოცნება? ოცნება ამ ღირსებით ევროპისკენ ხო თუ რაღაც. ანუ ევროპა კი გვინდა კაცო, ევროპა კარგია, ხო, მაგრამ ევროპა არ არის ის რაღაცა რომ მოაწყო, ის რომ მოაწყო რა რაღაცა ვიღაცა რო ფიცო რომ მოკლეს თუ რაღაცა, თუ ვერ მოკლეს თუ ესროლეს თუ რაღაცა. როცა წერთ მე მგონი ცოცხალია. ხო, სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი. სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი, ანუ რომელიც ამ მეთოდებსაც იყენებს. ამას გეუბნება. ანუ საბოლოო ჯამში ქმნის ესეთ სურათს, რომ დაგენილებას ქმნის, ხო, რაღაცა. ხო, დადგენილი ორიენტირები არ აქვს. როდესაც დადგენილი ორიენტირები არ აქვს, როდესაც მე ვახერხებ შენი ორიენტირების მოშლას, ხო, და მე გამყოფებ რაღაც ისეთ სიტუაციაში, რომ ხარის არჩევაც კი არის შენი როგორ ვთქვა, შენი განადგურების, მორალური განადგურების. ანუ ადამიანს ეს რომ გავამართიოთ, თუ სწორად გავიგე, რომელსაც უჭირავს კომპასი, მის მაგალითად რო თქვა, რომ სამხრეთი კი არა, თქვა, აღმოსავლეთი წამოდი, ამის მაგალითად ისინი კომპასო აფუჭებენ საერთოდ. ხო, ხო, კომპასი არ აქვს უკეთ რა. ანუ გეუბნებიან, ხო, გეუბნებიან, რომ კი, რა ვიცი, ეს ჩრდილოეთ პოლიუსი, ჩრდილოეთში კი არ არის, არამედ რა ვიცი, თუ კარგად შევხედავთ, სამხრეთში არის. ანუ რაღაც ხო ხდები და ხო. ანუ უფრო სიღრმეში ჩავიდნენ ადამიანის ცნობიერებაში, ასე შეიძლება ითქვას. ხო, სადაც ხო, ყველაზე დიდი აი აპათიური მდგომარეობის გამოწვევა ხდება ეგრე, რომ აი რაღაცა ძირითადი ფასეულობების ნგრევით და ახალი ფასეულობების არ შეთავაზებით. ხო, ანუ ეს ჯაზეთ ვისაუბრეთ, თუ იყო რომ არსებულ ფასეულობებს იყენებდი სათავისოდ ახალი კომბინაციების შექმნით, აქ არისო ძირშივე ამ ფასეულობებს ანადგურებ. ხო, ხო. ანუ ძირშივე ანადგურებ და არ ქმნი ახალ ორიენტირს. აი მაგალითად, რა ვიცი, მაგ თვალსაზრისით, რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს ალტინფოსნაირი რაღაც ტიპები, რომლებიც ამბობენ, რომ რაღაცა რუსეთი ორიენტირი, რა ორიენტირი აქვთ, ხო, რაღაც აი რაღაც ამ იდეას ემსახურა, ამ იდეისთვის აქ იდეა გაუგებარია რა, აქ ეხა ხო რაღაც ფულის ამბავია 2 მილიარდი იქ რა. ანუ საბოლოო ჯამში ვერ ხვდები, ხო, რა ნარატივს გთავაზობენ რა და ნუ საბოლოო ჯამში გასაგებია, რომ ეს არის რაღაც გამორჩენის ნარატივი, ხო, რაღაცა იქ რაღაც ეკონომიური თვალსაზრისით, ფინანსური თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით გამორჩენის და რაღაც ეს მიმართულებაც არის. რო შეხედო, მეორე აქეთ ძირითადი ოპოზიციური აზრიც არ არის თვალთ, ისიც ხო, ოპოზიციური აზრიც გამოდის რა. ამათ თავრობასთან შედარებით უფრო მეტად, მაგრამ მაინც აი აი ეგ არის ზუსტად ის, რასაც ვეძახით საინფორმაციო მიზეზების შექმნას. რაც უფრო მეტ საინფორმაციო მიზეზს ვქნი, ერთი ძალიან სხვა ამბავში უნდა სხვა თემი, სხვა იმიდან რა ქვია, ოპერიდან უნდა მოყვე ამბავი, მაგრამ ძალიან კარგად აღწერს ამას რა. თუ არ ხდები უიმბლდონი იყო, თუ არა ავსტრალიის ღია პირველობა იყო, რომელიც პირველად მოუგო ჯოკოვიჩმა ფედერერს. და იყო ინტერვიუ რა, ეხა ფედერერი მაშინ ფედერერი იყო, ეს ვთქვათ რაღაც, და პირველი მოგება რა ჯოკოვიჩის დიდი სლემი მოუგო ფედერერს და ინტერვიუა ჯოკოვიჩთან. ძალიან საინტერესო ინტერვიუ იყო. მაშინ მივხვდი, რომ ეს ხალხი რაღაცა, აი სპორტმენებში ხო არიან რაღაც ისეთი სპორტი, სადაც რაღაცა დიდი ინტელექტი არ გჭირდება, ვთქვათ. აქ სხვა სიტუაცია. უმოცავენ ხალხი ჯოკოვიჩს და რამდენად მოყოფილი ხარ თუ ჟურნალისტი იკითხება. ეს ამბობს, რომ არა ვარ მოყოფილიო. მე ეს თამაში არ მომიგიაო. ანუ კი მოვიგე როგორც რაღაცა, მაგრამ მე ვთამაშობდი ფედერერის თამაშს. ანუ მე ჩემი თამაში ფედერერს ვერ მოვახვი, უბრალოდ მის თამაში უფრო რა ახალგაზრდა ვარ უფრო რაღაც და ვაჯობი. ანუ თამაში იყო მისი და ოპოზიციას ხშირა და აქვს ხოლმე ეგ უბედურება, რომ თავის თამაშს ვერ თამაშობს რა, ანუ გარკვეული არ აქვს და საბოლოო ჯამში პასუხობს იმ თამაშს, რომელსაც ოცნება. ეხლაც ხო იგივე სიტუაცია. ანუ ეს თემა თითქოს ერთ წელს წინ დამთავრდა და არავინ არჩევნებამდე ბიძინამაც ელაპარაკა მეგონი ამაზე რა, რომ რაღაცა აი არჩევნებამდე უნდა გაირკვეს ესენი და ესენი დავღალოთ და რაღაც, ну აი ეს მიდგომა. ანუ აი ამ თემის ახლა აქტუალიზაცია იყო ამათი თამაშია, ესე ვთქვათ რა, ოცნების თამაშია და ასე რომ რაღაც ესეთი მარტივი ეგ არის რა, არის ხალხი ვინც რა თქმა უნდა მუშაობს ამას იცნობს რა და სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში ის არის, რომ ამაზე ინფორმაცია რადგან არა გვაქვს, რადგან ბერნაისი ქართულად არა გვაქვს, არც ლიპმანი ქართულად არა გვაქვს და არავინ ამას არ კითხულობს და არც ერთ უნივერსიტეტში ალბათ ამას არ ასწავლიან, ხო, და რაღაც აქ თემას მევადექით. რომელიღაცა ასე ვთქვენი, რომელიღაცა უბრალოდ გავიგე, ნილ დეგრას ტაისონი ითხოვსო
სკოლებში რაღაც ფორმით მაინც შევიდეს ეს ცოტა. ეს მე მგონი უკვე დამთავრდა ეს კამპანია, ანუ იქ იყო ამერიკელი მეცნიერთა ჯგუფი, რა ვიცი, კრაუსი, ტაისონი და ასე შემდეგ ბევრი, რომლებიც ამბობდნენ იმაზე, რომ კოგნიტური მიკერძოებები უნდა ისწავლებოდეს. სხვაში ჯო როგანთან ეპიზოდში ეგ ნაწილი მაგ ეპიზოდის თარგმნილი მაქვს ქართულად. ტაისონმა თქვა, აღმოსმენილი მაქვს, თემა წარმოხსნა. ხო, იქ მოკლედ ტაისონი საუბრობს, რატო უნდა ისწავლებოდეს კოგნიტური მიკერძოებები ჰაისკულებში მაინც. ჰაისკულ ან მაღალ კლასებში მაინც. ეს კოგნიტური მიკერძოებები მოკლედ რა ვთქვა? კოგნიტური მიკერძოებები არის შეცდომები, რომელსაც ჩვენ ტვინი უშვებს გადაწყვეტილების მიღების და ფიქრის პროცესში, აი რაღაცა ინფორმაციის გაანალიზების პროცესში. და ძალიან ბევრია. აი რაღაცა ერთობლივად რო შეხედო ერთად ისე. ანუ ტვინი რასაც ავტომატურად ფიქრობს. ტვინი რასაც ავტომატურად აკეთებს. აი მაგალითად ძალიან მარტივი მაგალითი მომიყვე არის ეგეთი. ისეთი ყველაზე მოკლე მიკერძოება, ესე ვთქვათ რა, ერთ-ერთი ყველაზე ადვილად ახსნადი მიკერძოება არის ფუნდამენტური ატრიბუციის შეცდომას ვეძახით. აი მაგალითად შენ აგვიანებს სადღაც. შენ როგორც კი აგვიანებს სადღაც, შენ ამ ფაქტზე რომ მე სადღაც დავაგვიანდა, ფიქრობ სიტუაციური მიზეზებით. რო რაღაც საცობი იყო, იქ რაღაცა რაღაც მოკლედ რაღაცა სიტუაციამ გამოიწვია რა. თუმცა შენთან თუ აგვიანებს ვიღაცა, შენ სხვა ისინი გაქვს რა, ანუ ის არის სათანადოდ პატევს. ის არის რაღაცა არაპუნქტუალური, უპასუხისმგებლო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ სხვადასხვა არგუმენტებს ირჩევს საკუთარი თავისთვის და სხვისთვის. ამას შენ ტვინი ეგოს მიკერძოებებს ეძახიან. ამას ანუ ბევრ სხვადასხვანაირი მიკერძოებებია, ძირითადი ნაწილი მაინც არის ეგოს მიკერძოებები, როცა აზროვნების ცენტრში ეგო ისე დგას, რომ შენ ამას ვერაცნობიერებ, რა. ხო, ანუ გარიდან არ შეგიძლია შეხედო შენ თავს. გარიდან არ შეგიძლია შეხედო შენ თავს, ხო, ისე ხარ ცენტრში, რომ ამას ვერც აცნობიერებ, რა, თითქოს გამოკვეთილი არ არის. მაგრამ აი ესეა რა, ფუნდამენტური ატრიბუციის შეცდომა, რომ სხვასთან მიმართებაში მე ვარჩევ სხვა ატრიბუტებს, შესაძლებლად შენ თავთან მიმართებაში ვარჩევ სხვა ატრიბუტებს, შესაძლებლად სიტუაციური მიზეზი შეფასებითი კატეგორია. ხო, ესეთი მიკერძოებები გვაქვს 25. 25 დიდი ჯგუფი და მაგალითად ერთ-ერთ ფრეიმინგს აქვს 127. დაირსახეობა ფრეიმინგის 127. კიდე ქვეისა, ხო? ქვეისახეობები, ანუ ფრეიმინგი როგორ ვლინდება სხვადასხვა რაღაცაში. ფრეიმი ძირითადად არის კიდე ასევე მოთხოვნილება. აი ეს ზუსტად რაც ვთქვით რა, ანუ ფრეიმის დაშლა იყო ეხლა რაც ვილაპარაკეთ, რომ როდესაც ჩვენ ვცდილობ, რომ კონტექსტი ზოგადად არ იყოს, ანუ იმდენად სხვადასხვა ტიპის ინფორმაციას ავრცელებ, რომ კონტექსტი როგორც ასეთი კონტექსტი რა არის? კონტექსტი არის რაღაცა კალაპოტი, რომელშიც მე სიახლეების დაალაგება შემიძლია, ხო? ანუ რაღაც ფასეულობრივი სისტემა, რომელშიც მე ამ სიახლეებს ახალ ამბებს უდებ. და ამის დაშლა არის ერთ-ერთი ისა, მაგრამ ფრეიმი არის მოთხოვნილება ადამიანის, რომ ანუ რაღაცა კონტექსტში უნდა უყურებდეს რეალობას. ის ორიენტაცია გვიჭირს, ანუ რაზე უნდა ორიენტირდეს. ხო და საუბარია, რომ ეს რაღაც დოზით მაინც ის. ხო, მაგრამ ფრეიმინგიც თავისთავად შეცდომა ერთ-ერთი, ანუ ის სურვილი, რომ რაღაცა ინფორმაცია ობიექტურად კი არა ყვიქვა. რაღაცას მივაკუთვნებ. იმით კი არ დავინტერესდე სწორია ეს, არასწორია. არამედ უკვე არსებულ ჩემ წარმოდგენაში რომელიმეში ჩავსვა. ასიმილაციას ვეძახით მაგას ფსიქოლოგიაში, ბიაჟეს მე, ანუ ასიმილაცია, როდესაც ჩემს არსებულ სურათში შემიძლია რაღაცა ფაქტის ჩასმა რა, და როდესაც რაღაცა ისეთი ფაქტი ჩნდება, რომ ჩემს ამ არსებულ სურათში ვერ ვსვა, მაგას აკომოდაციას ვეძახით, იმიტომ რომ იშლის, არის აკომოდაცია, არის მომენტი, როდესაც მე მიწევს ჩემი შეხედულებების შეცვლა ახალი ფაქტიდან გამომდინარე, რომლის ასიმილირებას ძველ აზრებთან ვერ ვახდი. ხო, არც ერთი მოშერჩა არც ერთ უჯრაში არ ჩაეტია და მიწევს ჩემი შეხედულებების სისტემის შეცვლა ამასთან მიმართებაში. მოკლედ ეს და ეს არ უყურს ადამიანს ზოგადად. ეს რა თქმა უნდა არ არის რთული პროცესია და ხო, ნუ არც ის ადამიანს მიგიყვანს და ის არ არის. აი ბავშვებთან რატო არის ძნელი? რატო უჭირს ყველა თავრობას, ყველა რეჟიმს ბავშვებთან? რატო არის ეხლაც აი ეს ახალგაზრდობა ამის წარმართავი? ეს არის ძნელი ჩემთვის და შენთვის. რამდენი წლის აღარ? 38. 38-ის. მე 45-ის, 46-ის ხვდები. ანუ ჩემთვის ახლა აკომოდაცია, ხო, რაღაცა, როცა 45 წელი ჩემი ცხოვრების ვიცხოვრე და ანუ 45 წლისას უკვე უნდა გქონდეს რაღაცა ძლიერი ასიმილაციური იარაღი, ესე ვთქვათ რა. ანუ უნდა იცოდე რა, რას უყურებ, რა ფასეულობრივი სისტემით ცხოვრობ. ბავშვების შემთხვევაში თვითონის მექანიზმი პიაჟეს მიხედვით არის თამაშიდან. ხო?
მაინც ვთქვათ მაშინ პიაჟე იყო, პიაჟე იყო ბავშვთა ფსიქოლოგს ეძახიან და განვითარების ფსიქოლოგს, მაგრამ პიაჟე იყო კაცი, რომელსაც აინტერესებდა სიამთავის თავს ეძახდა. მოკლედ აინტერესებდა როგორ ყალიბდება ცოდნა ჩვენს ტვინში. რა პროცესია ცოდნის ჩამოყალიბება. და მოკლედ ცოდნის თუ წარმოდგენის ცოდნების ხო IQ ტესტზე მუშაობდა მაგალითად და ასე შემდეგ რა ერთ აი IQ-ზეც ვისაუბროთ მე დღეს აქტუალური ერთ თემადან IQ რამდენად ნიშნავს სიჭკვიანეს ადამიანის მე მგონი გიას მერე დვალის მერე ხო რაც გია ილაპარაკა აბსოლუტურად ვიზია არის ანუ შეგვიძლია აქ რაღაც გიას IQ ინტელექტის კოეფიციენტი არის ჩვენი როგორ თქვა კონკრეტულად რა ზომავს რა რო ვიცოდეთ კონკრეტულად IQ ზომავს ჩვენი სიმბოლური აზროვნების უნარს მხოლოდ ამას მეტი არაფერს რა ანუ ერთ-ერთი უნარია ტვინის ანუ ერთ-ერთი არა რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ქვეუნარი მაგალითად სიმბოლური აზროვნების უნარა შეგვიძლია განვიხილოთ ის როგორ აღიქვამ შენ მუსიკას მაგალითად ხო იმიტომ რომ მუსიკა არ არის რაღაცა გასაგები კონტენტი ესე ვთქვათ ხო რაღაც სიმბოლური კონტენტი რაღაცა სიმბოლურ რაღაცას ასახავს მაგალითად მუსიკალური IQ-ც ალკი არსებობს ხო რაღაც ბევრნაირი ანუ აი ბავშვი სათამაშო რო არის სამკუთხედიო სამკუთხე ჩვენ ჩააგდო ხო ეგეც ვარშკოლა ჩვენ ჩააგდო ხო ესეც ანუ ეხა პიაჟე როგორ უყურებდა ამას პიაჟე უყურებდა ესე რომ საგნებს შორის არსებობს მიმართება ხო რაღაცა ეს ჩიქა არსებობს იმისთვის რომ აქედან რაღაცა ამაში წყალი იდგეს იქიდან დალიო რაღაც ხო თუ რაღაც რა და აი ეს თვითონა ეს მიმართებების იდეალური განლაგება ესე ვთქვათ ეს არის ინტელექტი ხო და ჩვენ ინტელექტი არ აქვს პიაჟეს მიხედვით რა ჩვენ გვაქვს ინტელექტის წვდომის უნარი ანუ სწორი მიმართებების დაჭერის უნარი ხო ანუ ინტელექტი ჩემი თვისება არ არის ინტელექტი არის სამყაროს თვისება რომელსაც მე არ შევიმეცნებ არ შევიმეცნებ პიაჟე ესე უყურებდი ის რასაც დღეს IQ-ს ტესტი ზომავს არის ჩემი სიმბოლური აზროვნების როგორ ვითხრა უნარები რა რამდენად ვთქვათ მათემატიკაში მათემატიკური უნარები სხვა არის, მუსიკალური უნარები სხვა არის, რაღაცები, მაგრამ ეს მე აი ამ სიმბოლურ გარემოში ორიენტაციაზე მაძლევს იმას, ხო? თუმცა ინტელექტი სხვა განსაზღვრებებიც არსებობს, ხე, იმას ინტელექტი არ ზომავს, ხო? თქვათ რაღაცა არის ესეთი მოდელი Big 5 ქვია, ხო, დიდი ხუთეული ადამიანის მახასიათებლების, იქაც არის ერთ-ერთი ოპენნესის, ანუ ღიაობის მახასიათებელია ინტელექტი, რომელიც აბსოლუტურად სხვანაირად იზომება. იქ არის ინტელექტი, როგორ თქვა, ღიაობის თვალსაზრისით უფრო ხედავთ, რომ ახალ სიტუაციაში სწრაფად ორიენტაციის უნარი. ამასაც ნიშნავს, ასე რომ რა ვიცი, რა კონკრეტულად რა ინტელექტზე ვაპარაკო, IQ-ზე ვაპარაკო. თემას ხო რომ აი ბავშვებზე გავლენა რატო უჭერს, რატო უნდა ისწავლებოდეს სკოლაში ეს და მე რა ხო, აი ეგ ძალიან მნიშვნელოვანია და გავლენა რატო უჭერთ, ხო? ხო, აი აქ პიაჟეს ის არის რა, ანუ თვითონ ეს ასიმილაცია აკომოდაციის ეტაპების ცვლილება ყველაზე ადვილად ხდება თამაშის ელემენტით, ანუ ბავშვები აკეთებენ ამას. ხო, აი ბავშვი თქვა თავიდან იცის, რომ მზე არის ცოცხალი რა, ზღაპრებს უყვებით და ასე შემდეგ. როცა ბავშვი გაიგებს თქვა მთვარის არსებობის შესახებ, რა თქმა უნდა მზე არის ცოცხალი, მთვარესაც ასიმილაციას გაუკეთებს ამ შეხედულებასთან, რომ მზე ცოცხალია და ყველაფერი იყო ცოცხალია, მთვარეც ცოცხალია. მერე უცებ გაიგებს რაღაცა National Geographic-ზე ან Discovery-ს უყურებს ან რაღაც ჩვენ მოგვისმენს ან რაღაცა. რა ვიცი, რაღაცას მოგვისმინე და გაიგო, რომ მზე სინამდვილეში არის გაზების რაღაცა დიდი ბურთი, ხო? ძირითადად წყალბადის, რომელიც რაღაცა ამ წყალბადს გარდაქმნის ჰელიუმა და ამ გარდაქმნის პროცესში წარმოქმნის ენერგიას, რომელიც ჩვენ გვათბობს. ეხლა ეს ცვლილება, უკლედ ეს ახალი ინფორმაცია ამ ასიმილაციის ძველი მეთოდის, ანუ ძველი შეხედულებების სისტემების მოშლას იწვევს, ხო? ეხლა მთვარეც რაღაცა ეგეთი მთვარე რო იგივე არის არ გამოდის, ხო? იმიტომ რომ მთვარე სითბოს არ მაძლევს კიანათებს რაღაც. ანუ უკვე როგორ გითხრა, უფრო დიდ გაფართოებაში ხედავ ამ ყველაფერს და ეს თუ ჩემთვის და შენთვის დამანგრეველია, ეს ხორბაში ბევრჯერ უწევს ბავშვს ამის კაცებს. უწევს ძალიან ბევრჯერ, ხო? და რაც უფრო ანუ ესეც ხო შესწავლილია რა, სოციალიზაცია რაღაც მე მყავს მაგალითად აუტისტი შვილი. სოციალიზაცია უჭერთ იმ ბავშვებს, რომლებიც ვერ ახერხებენ თამაშებში შესვლას, ხო? ანუ თამაშის
მომენტს, ვერა როლურ თამაშებს, აი მაგალითად აუტიზმთან მუშაობის ერთ-ერთი ძირითადი ის არის, რომ როლური თამაშები შეითვისოს ბავშვმა, რა, ანუ თავი წარმოიდგინოს პოლიციელად, თავი წარმოიდგინოს ექიმად, თავი წარმოიდგინოს კოსმონავტად რაღაც. ძირითადად აუტიზმებს ეს არ შეუძლიათ, აა ვერ ხვდებიან, რომ რა არის ხა რაღაც ეს სიმბოლური მნიშვნელობა ჩემი, ანუ რაღაცა როლი, რა შეჭirdება ეს როლი. აგერ ვარ, რაცა ვარ, ესა ვარ და ასე შემდეგ შესაბამისად ამ სიმბოლურ რეალობას მე არ ვხედავ. ხო, ეს არის ძირითადი პრობლემა, თორე რა ვიცი, კოგნიტური შესაძლებლობები ინტელექტის და რაღაცას შემდეგ ძალიან მაღალი აქვთ, რა, თუ ეს პრობლემა მოიხსნეს, ხო, სოციალიზაციის პრობლემა და ძირითადად საზოგადოება ვიცით ეს, ესეთი ამბები, როცა ეს მოიხსნა, რა, სემუელ კეროლი აუტისტი იყო რაღაცები, ესე ხო, ბევრი გენიოს მიაწერენ მაგებას, ხო, და შესაბამისად ეხა დღეს ამ აი რა სიწვევს კიდე ეს, რა, ფრეიმი შექმნა, ანუ დღეს რო საინფორმაციო საშუალებებს უყურო, გონია რომ აუტისტი და გენიოსი დაახლოებით ერთია, იგივე აინშტაინი იყო, იქ აუტისტი კეროლი იყო, აუ ვიღაცებს გეტყვიან რა, და ეს რომ ერთი რეალიზებული შემთხვევა 1000-დან ან 10000-დან ან 100000-დან, როცა ეს სოციალური ის დაძლია ადამიანმა მოახერხა ამ თამაშის იმით რაღაც ამ აზროვნების ამ სისტემაში შემოსვლა, სადაც ასიმილაცია, აკომოდაცია ერთმანეთს ენაცვლებიან, მაგის მერე კი მერე არ გენიოსი. მაგრამ იმის უკან, იმ ერთი ამბის უკან რა, ანუ ფილმები ხარ გიყვებიან იმაზე, რაც არ გამოვიდა. ხო. ხო, ესე ვთქვათ რა. აი ეს ლოუს მეიკინგი ზუსტად რა, ანუ შენ გაქვს რაღაცა ეს შენს აზროვნებაში რომ უყურებ რაღაც ფილმი, გაქვს გენიალური ექიმი თუ რაღაცა. ხო, რაღაცა ნანახი. ხო. ჰაუსში ხო არის რაღაც ერთი სერია, სადაც ირკვევა რომ ის თვითონ აუტისტია, ასპერგერის სინდრომით და ასე შემდეგ და ასე. ანუ სულ ხედავ ამებს და ფიქრობ, ვა, აუტისტი ბავშვი რა მაგარია და ამის იქით რო არის რაღაც უამრავი შემთხვევა, როდესაც ვერ დაძლია ეს სოციალიზაციის პრობლემა აუტისტმა, ამას ვერ ხედავთ რა საზოგადოება, იმიტომ რომ ამაზე არავინ არ გვიგვევა, იმიტომ რომ აი ეხა თქვათ იმუშავოს ეს თამაში, თამაში, აი ბავშვები, აი ეს მინდოდა რა, რომ ამ ასაკში, რომელშიც ისინი არიან, ხო, შესაბამისად ეს ასიმილაციის მნიშვნელობა, ესეთ მოთხოვნილება, რომ რაღაცა ყველა ინფორმაცია რაღაც იმას ჩავშვა, ესეთი მაღალი არ არის. იმიტომ რომ ჯერ კიდე არიან ამ თამაშის ეტაპზე რა და ამ აკომოდაციის წინაშე პრობლემას ვერ გრძნობენ რა და საბოლოო ჯამში ახლა რა ხდება? ახლა ეს ბავშვები ქმნიან ქაოსს რეალურად. ქაოსიც რისი ნიშანია, რომ ძველი სქემა, რომელშიც ჩვენ ამ რაღაცას ვხედავთ, აღარ მუშაობს და ახალი უნდა აშენო რა და ამის აღიარება არ უნდა იმ ჯგუფს, რომელიც აი რაღაც მიმდინარე კონტექსტს ლობირებს, ესე ვთქვა, მიმდინარე კონტექსტში ხელისუფლება და ეს უშლის ხელს და შესაბამისად ამ ამასთან მოქცევა არ იცის, ხო, ანუ არ იცის როგორ უნდა ელაპარაკოს და რაღაცა უპირისპირებს რას? აი ტიპებს, რომლებიც აი ამ ძველ მეთოდებს, ანუ ასიმილაციის მეთოდით მოქმედებენ თითქოს, ხო, რაღაცა ოჯახის სიწმინდის დღე, რაღაც, ანუ ტიპებს, რომლების არგუმენტებიც ამ ბავშვებზე უბრალოდ არ მუშაობს. და ამდენად მოკლედ ეს რაც არ უნდა უცნაური იყოს, ადამიანები პროპაგანდას დაქვემდებარებულები არიან განსაკუთრებით ძლიერად ასაკში, როდესაც აქვთ მოთხოვნილება, რომ მათი სამყარო სურათი ნარჩუნდებოდეს და არ ინგრეოდეს, და ძალიან პატარა ბავშვობაში, როდესაც აქვთ მოთხოვნილება, რომ ორიენტირი მიიღოს. და აი ამ ასაკში, როდესაც აი რაღაც სტუდენტები ხდებიან რაღაცა და ეთამაშებიან შინაარსებს, ხო, რომელი გზა აირჩიოს ცხოვრებაში, მათთვის ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა. შესაბამისად, აი ცვლილებების ინსპირატორები ყოველთვის არიან აი ეს ახალგაზრდა. სიახლე არის ზარებად რა, უკვე ასაკში უკვე სხვა პრობლემა. არა, აქვს მოთხოვნილება, რომ ესე იყოს და მეტი სხვანაირად არ არის. აი როგორ თავენ დაიწყოთ, ტვინს ტვინი მას ხედავს ის დანახოც უნდა დაახლოებით ეგარი, ხო, ასაკში. ხო. აღარ გინდა სიახლე, გინდა რომ რაღაცა მიზნები გაქვს იმას მიაღწიო. რა ვიცი, შვილებს დაუტოვო ქონება, რაღაცა ქნა, ისქნა, ესქნა. ხო, აქ უკვე ამისთვის იცლი და იმის დრო აღარ გაქვს რა ახალი რაღაცები და იმას აქვს. კი, კი, ხო, ჩვენ გვირჩევნია რომ რაღაცა ეს რაღაცა. და ეს თქვათ ეს შეცვლის რეალობას, თქვათ აი სკოლებში შევიტანოთ რაღაცა მეტი ველაპარაკოთ. მეტი ცოდნა ქონდეს ხალხს ამაზე. ამისი საბირწონე სიცხურა გაჩდება მერე, ანუ რაღაცა ცოდნა გამოიწვევს. კოგნიტური მიკერძოებების უმრავლესობა ესეც შესწავლილია რა. კოგნიტური მიკერძოებების უმრავლესობა აღარ მუშაობს მას მერე, როგორც კი ადამიანს ამის შესახებ ინფორმაცია უჩნდებათ. მაგალითად, აი ეს შეცდომა, რომელზეც ვილაპარაკეთ, ერთ-ერთი ყველაზე ადვილად დაქვემდებარებადი
ესეც არის. როცა შენ იცი. ანუ ეს გამოქვეყნების ადამიანი თუ მოიხედავს, აღარ ჯერა ჭრილებს და ხო, მე უკვე აღარ ჯერა ჭრილებს და აი ეს კოგნიტური მიკერძოებები არიან ისეთები, რომლებიც ნარჩუნდება, ანუ მიუხედავად იმისა, რომ შენ იცი, ის მაინც აგრძელებს არსებობას რა, ანუ მარტო ინფორმაციის მიღება არ არის ხოლმე საკმარისი იმისთვის, რომ მან არსებობა შეწყვიტოს, მაგრამ ამ 25 სახეობიდან 17 როგორც ვიცი, აღარ ბრუნდება მას შემდეგ, რაც გააცნობიერე რა, ანუ თუ შენ ერთხელ დაინახე შენ თავში ეს მიდრეკილება, რომ საკუთარ თავს სხვა არგუმენტი შეურჩიო და სხვა, მე ეს აღარ მუშაობს რა, როგორც შენ ტვინი ამას აკეთებს რაღაცა ინსტანცია შენში, რომ მას ამის შესახებ ვიცი, ამას აფიქსირებს და გეუბნება, რომ შენ ხარ არასწორად იქცევი რა, და ეს შესაბამისად ძალიან ძლიერი მექანიზმია რა, თუ ჩვენ გვინდა რომ მომდევნო თაობა უფრო დაცული იყოს манипуляციებისგან. ხო, ესეთ ღია манипуляცია, ნებისმიერი რამე манипуляცია. არა მარტო პოლიტიკური რა, ფასტფუდის რეკლამისგან და ყველაფრისგან. ხო, მაშინ ამათ აუცილებლად უნდა ვასწავლოთ კოგნიტური მიკერძოებები, რა შეცდომებს უშვებს მათი ტვინი აზროვნების დროს და განსაკუთრებით გადაწყვეტილების მიღების მომენტში. და ეს როცა ეცადინებათ, შესაბამისად იქნებიან ნაკლებად манипуლირებადები და ამიტომ, რა ვიცი, საჭიროა, ნუ ჯერ ეს ერთ სკოლაში ხე მამის სპეციალისტები სად უნდა გამონახოთ და რაღაცა, და ამიტომ კარგია, რომ შენმა დღევანდელმა იმან რომ ეს ნახე და მოგეწონა, მაძლევს ინსპირაციას, რომ ის რაც მაშინ ჩავეფიქრე, რომ ჩამეწერა 25-ე მიკერძოებაზე, იქნება როგორღაც მაგაზე მუშაობა გავაგრძელო და გავაკეთო. მართლა აი ეს რაღაცა ციკლი. კი ხო, საერთოდ აუცილებელიც არის ხო, იმიტომ რომ რაღაც ახალი რეალობა სცენაში დავდექით კაცობრიობა და რაღაცა მზად არ არის მოსახლეობის დიდი ნაწილი ამისთვის რა. ეხლა მე ხანდა ხშირად ვხედავ, რომ ძალიან ადვილად ექცევიან პროპაგანდის გავლენის ქვეშ რა. აი უბრალოდ თქვა პოლიტიკოსი რომ გამო, ახალი რაღაცა მოხდა, პოლიტიკოსი რომ გამოა და რაღაცა მოფიქრებული მესეჯი იტყვის, მე იმ მესეჯში ისე იმეორებს ხანდახან ადამიანს, ვერც ხვდება რომ ეს მოისმინა და დააკოპირა რა, და რო ჩაიძიები, მე ახვედრებ რომ ეს მისი ნაფიქრი არისო რა, თორე ეს ისე იწებებს ადამიანს ამაზრებს, რომ გონიო თვითონ მოიფიქრა ეს და თავის თავს ასიმილაციას უკეთებს რა. აბსოლუტური უარყოფა რეალობის მაინც ვიხატებ, ეხა ლიპმანიც ბერნინიც ამაზე ამბობენ, ანუ შენ თუ რაღაცას არ ეყვდენობი ხო, აი რაღაცა დასაყრდენი თუ არა გაქვს, იქ ძალიან რთულია რა, წლები ჭირდება ამაზე მუშაობას და რაღაცა რასაც რუსული პროპაგანდა აკეთებს მაგალითად ხო, იმიტომ რომ რუსული პროპაგანდა რასაკეთებს, იქ უბრალოდ სხვა ალტერნატიული საშუალება ინფორმაციის მიღების ამ ცდილობენ რა არ იყოს ხო, და ამ შემთხვევაში მუშაობს, მაგრამ დღეს ეხლა ეგეც პრობლემაა რა, და რატო უნდა ეს კანონი ზუსტად ხო, რომ არ იყოს ალტერნატიული ინფორმაციის მიღების საშუალება, ძირითადად მათ აინტერესებს მედია საშუალებები ხო, რომლებიც რაღაცა შეიძლება ვთქვა უცხოეთ და იღებდნენ, რაც აინტერესებდა რუსეთს ხო, რაც ყველა მთავრობა ხო უმეტესი ხო, აი რაც აინტერესებდა რუსეთს, იმიტომ რუსეთში როგორ იყო რა, იქ რაღაც ბერეზოვსკის რაღაცა მედია საშუალებები არსებობდა, გუსინსკის ხო, გუსინსკი იყო ETV-ს დამფუძნებელი ხო, ერთ-ერთი თუ დამფინანსებელი და ასე შემდეგ, და აი ეს ხო, და ეს რაღაცა უცხოეთიდან მოდის და ნუ რა ვიცი ხა, არის ეგეთი აპაგავარიც რაღაცა ისა პოდკასტების არქი რუსული, რომელიც დაწერია, რომ აი ეს ირინა ფელდმანი არის უცხოეთის გავლენის აგენტი და ისე ამზადებს და რაღაცა იქ ხან დრობიშევსკის ელაპარაკება, ხან რაღაცა ელაპარაკება, მაგრამ ნუ აი ეს წინ უნდა იმასნა რა, ხან უცხოეთიდან დაფინანსებას იღებდა. ხო, აზიხარ, თან როგორი სიტუაციაა ეხლა, წყარო რომელიც შიგნიდან აფინანსებს რაღაცას და ჩემს კანონმდებლობის სფეროში შემოდის, ესე ვთქვათ, და მე შემიძლია აქვე ვაკონტროლო რა, მას ზემოქმედება წყაროზე, როგორც ასეთი ზემოქმედება უფრო ადვილია. აი მაგალითად ევრონიუსი ტელევიზია, რომელიც გვაქვს, სავარაუდოდ ამ კანონის მიღების შემდეგ წააწერს თავის იმას, რომ ეს საინფორმაციო გადაცემები მომზადებულია უცხოეთის რაღაცა აგენტებით. ხო, ეს ჯერ წერია კანონში, მაგრამ მაგამდე მივა სხვისხობ ხო. ხო, მივა. მაგისთვის კეთდება საბოლოო ჯამში, რომ ეს გავლენები შევზღუდოთ, როგორც ისინი ამბობენ. რეალურად გავლენები კი არა, ანუ მათი გავლენების შექმნის მექანიზმს ალტერნატიული რო არ კონდეს რა, აი რაღაცა ერთ იმაში რო ვიყოთ რა, რაღაც კორეიზაციას, რუსეთიზაციას გავს ეს ყველაფერი და ამიტომ ნუ ძალიან ისეთია, ძალიან ცუდია ჩემი აზრით, თუ ესეთ ძალას მიიღებს ხელისუფლება, რომ იყოს რაღაცა პროპაგანდული манипуляციის ერთადერთი წყარო ქვეყანაში. მაშინ რეალურად რაღაცა ეს ალტერნატიული აზრის გაჩენის მისი
წყაროების საინფორმაციო და აი ეს რაღაც რამდენი გამომწერი ყავს უკვე? ეხა უკვე შეიძლება 13000 ვიყოთ ეს. აი 13000. ორი თვე რაც დავიწყეთ. ხო, ორ თვეში 13000 გამომწერი, ანუ ამას რა უნდა მოუხერხოს, ცოტა ისეთია და ჩვენც რა ვიცი რაღაც სამოქალაქო საზოგადოება კარგი იქნება თუ მაქსიმალურად უფრო ისე გამოვიყენებთ ამ ალტერნატიულ საშუალებებს ინფორმაციის გავრცელების. რუსეთში უკვე იქამდეც მივიდნენ პირდაპირ YouTube-ი დაბლოკოთ საერთოდ. კი, ის კი რა YouTube-ში რაღაც გავლენები მოახდინეთ. საერთოდ გავაჩეროთ ეს YouTube-ი, ხო? კი, ხო რა, ანუ მანდაც ხო ზუსტად იგივე ტრენდია რა, YouTube-ის შექმნის ჩანაცვლება. ხო, ანუ რუსული YouTube-ი რა თითქოს და რაღაცა და იქ ძალიან ისე მარტივად თუ მე ვაკონტროლებ მოკლედ. იქ ადვილია რა პლატფორმას, რომელზეც ეს ის არის, მაშინ ამ პლატფორმაზე რას დავუშვებ, ესეც ჩემი გადასაწყვეტია შესაძლოა. აი ხო ბოლოს რო იყო ტრამპის და ჰილარი კლინტონის არჩევნები, პირველი ტრამპონაც მოიგო. აჰა. მაშინ იყო მე მგონი. ან ახლა ტრამპ ბაიდენის არჩევნებს არ მახსოვს მოკლედ. სტივენ კრაუდერი თუცოთ ვიძახი. და ახალგაზრდა ბიჭია რა, YouTuber-ი არის, პოლიტიკური მიმოხილველი არის, უფრო ესეთ კონსერვატორების ხარეს არის ამერიკაში. და არჩევნები რომ მიდიოდა იმ დღეს, ქონდა პირდაპირ ეთერი YouTube-ზე, თავის სტუდიაში იჯდა რამდენიმე თანაწამყვანი ყავს და მოიხილავდა რა, ამ შტატში ხა ამბავი მოვიდა და რაღაც იმ დღესაც ხდებოდა, მიმოიხილავდა. გაცილებით მეტი მსმენელი ყავდა ვიდრე Fox, CNN, BBC-ს და რაღაცე, BBC არა, ნუ CNBC-ს და ერთად აღებულს. ხო, აი ეს ერთ მომენტში ამდენს უყურებ და ამას ყველა ერთად აღებული უფრო მეტი უყურებ და ამის YouTube-ა აქვს. ხო, რა ვიცი, აი ალბათ სავარაუდოდ ქართული ტელევიზიები დაიწყებენ ახლა იმის გაზომას რა, რამდენი მაყურებელი ყავს უშუალოდ რაღაცა, როგორც რა ტელევიზორიდან უყურებს მას და რამდენი ადამიანი უყურებს რაღაც Facebook-იდან იმ გაზიარებულ რაღაცებს რა, მე მგონი მანდაც იგივე რაღაცას მივიღებთ, რომ რეალურად ბევრად მეტი სოციალური ქსელებიდან იღებს უკვე და ნუ ხო, აი ეს კიდე რაღაც ახალი ელემენტი შემოდის აი ამ თამაშის იმაში. ანუ თვითონ აი ეს განვითარება ხო არ იძლევა საშუალებას ტექნოლოგიური განვითარება, რომ მთლად ისევ იგივე სქემაში დავრჩეთ რა, ვთქვათ იგივე თუნდაც ლიპმანისეულ სქემაში, თუმცა ლიპმანის პროპაგანდის მეთოდები ესე ვთქვათ რა, როგორც გეუბნები, ეყრდნობა რეალობას იგივე ბერმეის რა. ხო, აი ეს უფრო ადვილია პროპაგანდა თუ აი 20 კუნძულზე ცხოვრობენ ადამიანები და გაზეთი ჩადის. რა თქმა უნდა, ხო თუ შენ გაქვს რაღაცა ერთადერთი წყარო, უფრო ადვილია რა ადამიანით მანიპულირება და ამიტომ არის ეს რა, ამიტომ გაურბიან რაღაცა ეს სხვა და სხვა და ფინანსების წყაროებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რო რაღაცა ის იყოს, რო აკონტროლო რა. ანუ ამ ეს ჩვენს რეალობაში განვითარება. ხო, ჩვენს რეალობაში ხარეს არის ასე ვთქვათ, ხო? კი, კი, კი და ანუ ამის საწინააღმდეგოდ მონახეს თქო ზუსტად ეს რა, ეს კგბ-ს ის რო გარუჩე ზოგადად ორიენტირები მოვსპოთ რა, ანუ იქ რაღაც გავავსოთ ინფორმაციით ისეთით, რომელიც ერთ-ერთი სიტყვის, მეორე-მეორე სიტყვის, მესამე-მესამე სიტყვის და შეიძლება შეგაბიშტელება რა აბსოლუტურად. ცოტა ხნის წინ იყო ძალიან პოპულარული ვიდეო ერთი ყოფილი კგბ-შნიკი რო ხსნის, რომ ეს ამერიკაში დღესაც ხდება, კგბ-ს გეგმა იყო ეს ლიბერალური ფასეულობების შეტანა, რომელიც მოშლიდაო იქ არსებულ ღირებულებებსო და ეხლა ამერიკაშიაც ხდებაო ესეცო კგბ-ს გეგმა არისო ასე თქვა. კი, კი, ხო, ანუ რას ვაგეთ ჩვენ ნებისმიერ ნუ ესე ძველი მე ამჯერა რომ ბოლომდე ესე იყო, შეიძლება ცდილობა ქონდათ, მაგრამ ნუ რაღაცა იქაც თავის პროცესზე მიდის ახლა. ხო, ძველი ესეთი ჩინური სიბრძნე, ესე ვთქვა, თუ რაღაც აღმოსავლური თუ ინდური რა, ესე და აღმოსავლური ნებისმიერი სისტემა ინგრევა. ხო, ანუ რაღაც შეხედულებების სისტემა აუცილებლად დაინგრევა რა და აი ნებისმიერ ფასეულობრივ სისტემას ესე ვთქვა, აქვს რაღაცა სუსტი წერტილები რა. როგორიც იყო თქვათ დემოკრატიისთვის უმცირესობის უფლებები. ხო, ანუ რა გამოიწვია დემოკრატია, რას ნიშნავს საბოლოო ჯამში? უმრავლესობის მმართველობა, უმრავლესობის დიქტატურად იქცა, ანუ აი ამ სისტემ თვითონ ამის გამოიწვია. ფაშიზმი არის დემოკრატია, ხო? ხო, გამოიწვია კომუნიზმი, ხო, ესე ვთქვათ და ამიტომ ინგლისში მიხვდნენ, ხო, ამას, ანუ რეალურად სოკრატეს დილემა ქვია ამასაც რა. როდესაც უმრავლესობა სოკრატეს ეუბნება, რომ შენ თავი უნდა მოიკლა. ანუ როცა უმრავლესობა გადაწყვეტს, რომ უმცირესობა არ არსებობდეს. ეს ლეგიტიმურია თუ არ არის ლეგიტიმური?
ხო, თუ მხოლოდ დემოკრატიის პრინციპს დავაკავებთ, ხო, ამიტომ დაემატა ლიბერალიზმი ამას. ანუ ლიბერალიზმი რას ნიშნავს? რომ უმცირესი სადაც დემოკრატია, სადაც ძირითად ხაზს განვითარების განსაზღვრავს უმრავლესობა, მაგრამ უმცირესობის ფრთხილები დაცულია. ანუ ის, რომ მე სხვანაირად ვფიქრობ, არ გაძლევს შენ უპირატესობას ჩემს წინაშე, რომ მე დამჩაგრო რა. ანუ თქვა, თუ მივედით იმ რეალობაში, რომ რაღაცა და ვართ კიდევაც ამ რეალობაში, რომ რაღაც ლიბერალურ ფასეულობებზე ვართ, რაღაც ევროპისკენ გვინდა და რაღაცა, რომ ტიპები, რომლებსაც ეს არ უნდათ, არ აქციოთ მტრებად, ესე ვთქვათ და არ, ანუ ხო, ესე ფიქრობ, ესე ფიქრობ, ოკეი. რა პრობლემა არ არის? ამის გამო შენ მიიღებ, არ შეგეზღუდება არაფერი სახელმწიფოში, ანუ თუ რაღაც სოციალური დახმარება უნდა მიიღოს უმრავლესობის წევრმა, ისევე მიიღებ. ამ ეს არის ხო ლიბერალიზმი, რომ უმცირესობის მოთმენა. ესე ვთქვათ, რა სოკრატეს არ უთხრა, რომ რახან შენ სხვანაირად ფიქრობ, აგერ შენ რაღაც შხამი და დალიე ხა და თავი მოიკალი. აი ეს არის ლიბერალიზმი, ხო? და ამას მე ლიბერალისტობას რაღაცებს ამ შემდეგ ეძახიან. რატო ეძახიან, ხო? იმიტომ რომ რაზე ლაპარაკობდა ბერნესი და ლიპმანი. ელიტების მიერ მართული დემოკრატია. ხდები? ეს დემოკრატია აწყობთ. სადაც უმრავლესობა არის დიქტატორი. ესე ვთქვათ. და ლიბერალურ დემოკრატიაში ეს პრინციპი ვერ ხორციელდება. მაშინ უკვე ჯუი მოდის წინ. ხო? ჯუის შეხედულებები და ეს ჯონ ჯუი რეალურად არის გზა იმისთვის, რომ ავაშენოთ დამდვილად ისეთ საზოგადოება, სადაც პროპაგანდაზე უფრო ძლიერი არის ანალიტიკური აზროვნება. როგორ უნდა მე მიიღწეს ეს ნორვეგიის მაგალითი, მე ბოლომდე აღარ შევყავდი. ხო, აი ნორვეგიის მაგალითი იყო ესე, რომ აი რაღაც ვაშენებთ, ხო, ამ კაშხალს. რა შეგვიძლია ამ სოფლის მოსახლეობას მივცეთ ინფორმაცია? ან გაშალი შეხურები, მოკლედ საექსპერტო ინფორმაცია მივაწოდოთ, ესე ვთქვათ და მე დასვეს მართლა ექსპერტი და ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელსაც არაფერი არ იცოდა იმ გაშლებს შენ. ზუსტად იგივე წონის აზრებს ამბობდა უკვე ეს ჩვეულებრივი ადამიანი, რასაც იტყოდა ექსპერტი. ანუ სხვაობა არ არის და ამის შემდეგ მას შემდეგ რაც მიეწოდეს ზუსტი და სრული ინფორმაცია მიეწოდეს. სახელმწიფო ამას უნდა აკეთებდეს რეალურად რა. სახელმწიფო უნდა აწუდიდეს ზუსტ და სრულ ინფორმაციას, მაქსიმალურ ინფორმაციას უნდა აწუდიდეს თავის მოქალაქეებს. ეს ხდება ხო, აი თქვა რაღაც ჩრდილოეთ ევროპის რაღაც დემოკრატია ესეთია. იქ ესეთი საზოგადოებებია და ამიტომ უნდა ძლიერდებოდეს ეს სათემო ორგანიზება ხო რა თემში. ამიტომ უნდა იყოს ამიტომ არ ვთქვა დეცენტრალიზაციის მოქმედო თვითმართველობები და რაღაცები, რომ ადგილზე გადაწყვიტოს იმ კაცს, იმიტომ რომ ახლა ადგილზე უფრო რთულია რა იყო დიქტატორი. ხდები? როცა სადღაც თბილისში ხარ იქ რაღაცა და როცა ჩემს სოფელში რაღაც უნდა გადაწყდეს და ფული გვაქვს ამდენი და რაზე განაწილდეს. ერთად ვწყვეთ რა, თუ ინფორმაციას მომცემ იმაზე, რომ ეს რას გამოიწვევს, ეს რას გამოიწვევს, ეს რას გამოიწვევს, ხო? აი ჩვენთანაც კაშხლის მაგალითები არის ზუსტად ეგეთი. რომ აქ თბილისიდან წდება, იქ ადგილზე სხვა რაღაცა უნდათ წარმოდგენილი სხვა სხვა ინფორმაციას არავინ არაფერს არ აწუდის, ამ ვიძახის კატასტროფა მოხდება ეკოლოგიური, ზოგიძახის პირიქით არა. ლოზუნგებს აწუდიან უბრალოდ რა, ანუ თუ შენ ისეთი წყარო და მიიღებ ინფორმაციას, სადაც საინფორმაციო რაღაც აი ეს რაღაც გრძელდება 5 წუთის განმავლობაში, 10 წუთის განმავლობაში, შენ დაიყო მზად იმისთვის, რომ ხო, რა ვიცი, აი ჯაფარას პოდკასტს მოусმინე, თუ გინდა რაღაცაზე უფრო ყრმად, ეხლა რა ვიცი, 2 წუთში ეს ლიპმანზე რანაირად უნდა გველაპარაკო. ხო, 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 ხდები? და უამრავი რამე ვერ თქვით კიდე, რა ვიცი. ხო, მაგრამ საზოგადოების ბრალიც არის, რომ ოდესმე მოხდება, რომ დავუთმოს ამდენი დრო, ყველა პრობლემას ამდენ დროს ვერ დავუთმობ. ხო, აი კიდე მეორე რაღაცაა. ხო, კაშხლის იმაზე რომ გაიგო არგუმენტები, მე მოხდება რაღაცა იქ ეკონომიკური რეფორმა შემოვიღოთ, მე ამდენ რაღაცაში ვერ გაერკვევი რა. კი, ხო, ჩვეულებრივი ადამიანი რომელიც მუშაობს სადღაც ბანკში და ან ხარ ექიმი ან იურისტი და შეიძლება. აი ეგ არის უკვე ლიპმანის ისა რა. ჯუი ამბობს რომ გაერკვევა რა. მიეც ინფორმაცია და აგენახე თუ არ გაერკვევა რა. ანუ ეგრე ამბობს, რაც მისთვის მნიშვნელოვანია, იმაში მაინც გაერკვევა ყოველ შემთხვევაში და თავისი აზრი ჩამოუყალიბდება ამასთან დაკავშირებით. რა, ოღონდ ნამდვილი ინფორმაცია უნდა მისცე და არა ის, რომ მის რაღაცა ემოციებზე, აი რაღაც სისხლილეს რო ეუბნები, რომ მოვა აქ შენთან ვიღაცა და შემოგივარდება და შემოგიტანს რაღაცა. არა, ვინ უნდა მიცეს? ხო. აი ეს მიმცემი ვინ არის? ამაზე ამიტომ ფიქრობდა ლიპმანი ესე. ხო, იმიტომ ისე ესეთი გონიერმელი თემა უნდა გადაწყვიტონ, რომ სწორი ინფორმაცია მიეწოდონ და რა არის სწორი ინფორმაცია. ხო, ნუ ჯუი ესე ფიქრობდა რა, აქ უკვე ისე პლატონთან მივიდივართ რა, რომ ფილოსოფოსი ესე ვთქვათ რა, ხო, ასე რაღაცა ესეთი ფილო როგორ გითხრა, კონსტრუქტივისტი იყო ჯუი რა, ანუ
პასუხისმგებლობიანი ადამიანების ერთობა. აი ვთქვათ ჩომსკი, რასაც ამბობს, იგივე ამბობს ჩომსკიც რა დღეს. ოღონდ აი ხა ჩომსკი იმდენად დაბრმავებული აი ამ დასავლური სისტემის სიძულვილით, ესე ვთქვათ, და იმენა ჩიგნი ნახედავს ამ ყველაფერს და იგივე ამ ლიპანის მოწინააღმდეგეა და ასე შემდეგ და იმდენად ამ ნაწილს ხედავს, რომ ვერ ამჩნევს რამდენად უფრო უარესია ვთქვათ რუსული პროპაგანდა და ფაშისტური პროპაგანდა რამდენად უარესი იყო თუნდაც იგივე იმ ლიპმანის და ბერნეისის შეხედულებებზე რომლებიც ამბობენ რომ რეალობას ეს უნდა ეყრდნობოდეს. ხდები? ისინი არ ამბობენ რომ ეთიკური თვალსაზრისით ამბობენ. ხო, ანუ ხო, რეალობას თუ ეყრდნობა უფრო ადვილია რა, ანუ რეალობას უნდა ეყრდნობოდეს. კომპილაცია სხვა რაღაცაა. როგორ დავაკომპილირებ მე არსებულ რაღაცებს და გამოგონება კიდე რომ რაც საერთოდ არ არსებობს იმას გამოვიგონებ რომ აი ხა შენ უნდა ეყრდნობოდეს რომ ჰომოსექსუალისტი შემოგივარდება ოჯახში და იქ დაიწყებს თავისი პორნოს ტრანსლირებას ნუ აი ხო ხო ხდები რა ანუ ხო ის აბსოლუტურად გამოგონილი ამბავია ხო არსად ეგეთი რამე არ ხდება ხო ამიტომ რა ვიცი არ არის რა ეს არა სოფლიო უკვე ხელა და ისე შესულია ყველა კუთხეში მას მედია რომ რაც ამ მოიგონო იმის რაღაცა იმანიშნა ფაქტს მაინც ნახავ რა ხო მეორე არის თვითონ ამაზე ეს პროპაგანდაც რო ბოდიში რომ აი რაღაცა LGBT აქტივისტების უნდათ რომ თელი საზოგადოება ეგეთი გახდეს სადღაც რაღაცას ნახავენ რომ აი ბაღში რაღაცა მივიდა და ბავშვებს უხსნის რომ LGBTQ community არსებობს და აი სადამდე მიდის და მე იმას ადიდებს ასე ვთქვა და ამბობს რომ აი რეალობა ეს არის შეიძლება აი ყველას კარგი არის 10000 შემთხვევიდან ერთი იყოს ეგ და გითხრას რომ 10000-ი ასეთია რა კი ყველას კარგი კითხვა არის ყველას კარგი საშუალება რა აი ამ მისგან თავის დასაცავად არის რომ რამდენად ანუ რატომ ესმის ახლა მე ეს ვის აინტერესებს რომ მე აი ამ ინფორმაციას ვიღებ რომ მე წარმოდგენა მქონდეს ხო ნაკლები დამოკიდებულება ზოგადად ამ ელექტრონულ გაჯეტებზე და სოციალურ ქსელებზე და ამ რაღაცებზე იმიტომ რომ რეალურად ხო ეს არის რაღაც მოდელირებული რეალობის ზუსტად ის რაცეც ლიპმანი ამბობდა რომ რეალობასა და ადამიანს შორის არის აი ეს რაღაცა მოდელირებული შეხედულებების სისტემა. აი ეს არის რეალურად ეს რა ამის სივრცეა. ამიტომ რაც ნაკლები იქნება დამოკიდებულება ამაზე. ტყვილი არ არის ხა ბავშვებს რაღაც რატო აქვს იმას რა ქვია ყოველას Facebook-ს რა ვიცი ნებისმიერ რაღაც ისიც რომ შესწავლილია ფსიქოლოგიის ის არის. რატო წერია რომ 13 წლამდე ეკაუნტს ვერ გახსნი. და რატო უხსნიან ქართული მშობლები მაინც ბავშვებს ეკაუნტებს? რატო აქვს ყველა 7 წლის ბავშვს თავისი Facebook გვერდი? რას ვაკეთებთ ამით? ხო. რას ვაკეთებთ ამ ცნობიერებას ჩვენ ამით? ხო, ეხლა ძალიან რთულ თემაა, მივიდი digital dementia-ს ეძახიან ამას და რაღაც, ანუ ციფრული ჭკუასუსტობის პრობლემის წინაშე დგას დღეს კაცობრიობა რა, აი ამ ზუსტად აი ამ გაჯეტების გამო და საბოლოო ჯამში ბოლომდე კარგად არ ვიცით ხოლმე რა, ანუ თუ სწორად ვერ გამოვიყენე ეს, ხო? ანუ ნებისმიერი რაღაცა ესეა, ხო? აი წამალი შეიძლება რაღაცა წამალია და ბევრზალიო შხამია. ხო, იგივე რაღაცა, ანუ მე იმას კი არ ვამბობ, რომ ეხა რაღაცა გაჯეტები მოვსპოთ და ტელეფონები გავაკროთ და კომპიუტერი არ გამოვიყენოთ და რაღაცა, მაგრამ თუ ამას ზედმეტს ანუ ძირითადად იმ ზეზე არის ტვინს აზარმაცებს, ხო? ინდიაში ისეთ დოფამინი. დოფამინი არის ძირითადი პრობლემა ადამიანის ტვინის და თან საჩუქარის რა. ხო, დოფამინი რა არის? ანუ თუ მე ადვილად ვშლი დოფამინს, ესე ვთქვათ, და დოფამინი რო იშლება გადადის ნორადრენალინში, ადრენალინში და ასე შემდეგ, ხო, ნორადრენალინი რა არის? ბედნიერების ჰორმონი თუ რაღაც ესეთი, ნეირომედიატორი. აა დოფამინი არის ის, რაც მე მაძლევს საშუალებას, რომ სურათი დავიჭირო. ესე ვთქვათ რა, აი იმაშვებოდნენ მაიმუნებზე იყო ეს და რომ აი შიმპანზეზე ის და იმაშვება ხო რაღაც სურათი უნდა შექმნას და რო შექმნის მიიღებს ყურძენს თუ ანუ რაც ევასება რა ვიცი რაც მოწონს რა და ყურძნის მიიღების მომენტში კი არ ქონდა დოფამინი ტვინში ყველაზე მაღალი არამედ აი იმ მომენტში როდესაც აი ეს საბოლოოდ უნდა შეიკას ხდები ანუ დოფამინი არის უფრო мотиваციის რაღაც. თუ მე ამ мотиваციის ჰორმონს ვანიავებ პატარ-პატარა მიზნებზე. ხვდები? მე მეწება ის, რომ დიდი მიზნებისთვის არ მჩება. აა, გასაგებია. ხვდები? და თან როგორ თქვა, დოფამინს აქვს ერთი თვისება რა. იგივე რაოდენობის დოფამინი
იგივე კვაყოფილების ანუ აი დოფამინის დაშლის შედეგად წარმოქმნილი ნორადრენალინი იგივე კვაყოფილების განცდას არ მაძლევს. შესაბამისად ეს რაღაცასთან რომ მივედი და რაღაცა უცებ ერთხელ რომ გამისწორდა, ეს კლებულობს მე. ხდები და ჩებით აი ეს დოფამინურ ორმოს ვეძახით ამას რა, აი ამ დოფამინურ ორმოსში, როცა გააზრებული სტრატეგიული მიზნებისთვის ენერგია უკვე უბრალოდ აღარ გვაქვს რა. საპოლსკისაც კი რო კითხეს რა აი რაღაცა კითხვის დასმარო შეგეძლოს რაღაცა უმაღლესი არსებისთვის რას კითხავდიო, დოფამინიო კითხა, დოფამინიო უთხრა, მაგრამ არ მერე თქვა ხო, არა ვიციო. ანუ ესეც რაღაც მე ევოლუციური მექანიზმია, რომ დღე აი ახლა დღეს რო დამაკმაყოფილა, ხვალაც იგივემ რო არ დამაკმაყოფილო, იგივემ რო დამაკმაყოფილოს, მაშინ სუერთი და იგივეს გავაკეთებ. შესაბამისად ევოლუციურად მომგებიანია, რომ რას დღეს ყვაყოფილება მომიტანა, ხვალ მეტი მომინდეს. ხდები? და ანუ დღეს თუ მე სკროლა 20 წუთი, ხვალ და სკროლა 40 წუთი. თუ 10 ლაიქი გინდა ხოლმე 20 წუთს. ხო. და ამაზე ვარ და იმიტომ რომ ის ლაიქი რა არის რა, დოფამინის პატარა ის რა აი მოიწונה. რაც ვთქვი და რაღაცა ის დოფამინის პატარა დაშლა და ნორადრენალინად გადაქცევა, მაგრამ აი ეს პატარ-პატარა დაშლები იწვევს იმას, რომ დიდი დაშლები აღარ გვაქვს, მე დიდი რაოდენობით ნორადრენალინი საიდან მოვიტანოთ რა. ხო. აი ეს ხო, ძალიან უცნაური იმას ვთქვა ეპოქაში. კი. ია, ხო, ნუ რა ბევრი რა განათლების სისტემაც ახლა საერთოდ ახლიდან არის გასაკეთებელი. ხო, იგივე აი ეს კოგნიტური მიკერძოებები მაგითო უნდა ვასწავლოთ. თან ახლა ხო რეალურად ესეთი მიმდინარეობა რა, თავიდან ჩნდება ექსპერიმენტული ფსიქოლოგია, გვაქვს ექსპერიმენტული ცნობა ფსიქოლოგიაზე, ცნობები ფსიქოლოგიაზე, მე რეჩნებია ლიპმანი, ბერნეისი ტიპები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს ცოდნა უნდა გამოვიყენოთ მასების სამართავად. მე რეჩნება ნეირომეცნიერული ცოდნა, ხო, ესე ვთქვათ, და მე ვამბობ, რომ ეს ნეირომეცნიერული ნეირომარკეტინგიც არსებობს, ხო, რაღაც ცალკე მიმდინარეობა. საპოლსკის რო ეკითხებიან ნეირომარკეტინგზე, გითხარია მე ტიპს რაღაცა ისტერიკა ემართება, რომ ეს რო არსებობს ნეირომარკეტინგი, ეს მე მაფიქრებინებს, რომ ჯობდა საერთოდ ნეირომეცნიერებები არ განვითარებულიყო. იმიტომ რომ ნეირომარკეტინგი იმდენად ძლიერი იარაღია, მოკლედ რა, რა ვიცი, რაღაცა სუნზე შემიძლია გამოიწვიო ის, რომ შენ რაღაცის ყიდვა მოგიწვია. ხო, მარკეტში შედიხა სპეციალურად არის ისეთი სუნი, რომელიც მადას ხო და იგივე სუნს რო იმასია, ადგები და დაბრუნდები იმ მარკეტში. ანუ სადღაც რო იგივე სუნი გავაბნიო თუ რაღაცა, ადგები და დაბრუნდები იქ, რომ ეს იყიდო რა. ანუ რაღაც საოცარ რაღაცებს იმდენ ძალაუფლებას აძლევს უკვე ჩვენზე და ადამიანზე ეს რაღაცა ნეირო ცოდნა ადამიანებს, რომ ხო რაღაცა მაგაზეც მოგვიწევს, მოფიქრება რომ როგორ მივაწოდოთ ინფორმაცია ამ ადამიანებს ამაზეც, რომ ეს ესეთი ტოტალურად არ გამოიყენონ მათ წინააღმდეგ რა. ჩვენ ნუ ხო სულჩნებიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ აი ეს ცდუნება, რომ ეს ინფორმაცია, რომელსაც რაღაც მეცნიერება მოიპოვებს სულ სხვა მიზნით, რომ უბრალოდ უკეთესად შეიმეცნოს ჩვენი თავი, გამოიყენოს ჩვენსავე წინააღმდეგ. ატომური ბომბი გააკეთოს და ეს როლს რაღაცას. ხო, არა ელექტროენერგიის წყაროთ შექმნას თქვა ატომური რაღაცა, არამედ ისროლოს და ვიღაცა და გაანადგუროს რა. ისტორია ჩვენაც განათლების სისტემა გვაქვს საქართველოში და ქონდა, ეგეც რაღაცა ის იყო პროპაგანდისთვის შექმნილი, თავიდან ბოლომდე არა ხო, ალბათ მათემატიკაში ვეჩადეთ პროპაგანდას, მაგრამ ისტორიის წიგნებში ხო რაღაც ესეთებში აი მაგალითად მე რაც მახსოვს ისტორიის წიგნებიდან არის, რომ ესეთი მარტივ ამბებად იყო მოყოლილი ყველაფერი რა. ეს მეფე მოვიდა, იყო კარგი მეფე, გააკეთა ესენი და როგორ მაგარი მეფე დარჩა და წავიდა. მეორე მეფე მოვიდა, ეს იყო ცუდი მეფე. არა, ესე გასწავლინენ რა. და თითქოს იმას არა რომ აბა შენ გადაწყვიტე, კარგი იყო, ცუდი იყო და მე მოგაწვდი ინფორმაციას. აი ესე გამზადებულად რომ ხო, როდესაც მე გაწვდი მზა იმას, ანუ მე კი არ გაწვდი ამბავს და კი არ გეუბნები შენ იფიქრე. ანუ კრიტიკულ აზროვნებას კი არ ვავითარებ სკოლაში, არამედ ვავითარებ იმას, რომ დაისწავლოს ვიღაცამ რაღაცა. ლიტერატურასაც ხო ესე გასწავლიდნენ. ხო. აი თქვა შუშანიკის წამებაში რაღაცა თემა და რაიგულის მოავტორმა და ზუსტად ის შენი აზრი კი არ უნდა დაგეწერა, ზუსტად ის უნდა დაგეწერა, ნუ მახსოვს კიდევაც რა იყო ეგეთი ფრაზები, რომ რა შენი ხა აკაკი შენძეზე უკეთიცი? ხო. ხო, თუ რაღაცა იგი და თუ უკეთრონაზეც არ არის. გააჩნია რისთვის ვიყენებ ხო მე ამას? თუ იმისთვის ვიყენებ, რომ რაღაცა კონკრეტულ პასუხამდე, მზა პასუხამდე მივიყო, ანუ ბავშვი მაშინ რატო ასწავლი საერთოდ რა? მიდი და ეს პასუხი და ესეც ხდება რა, ანუ აზროვნებას ნაკლებად ასწავლიან რა ამ ბავშვებს, მაგრამ ხო, აი ეს რაღაცა რიზომატულობა ჩვენი
თანამედროვე კულტურის და ის რომ საინფორმაციო ბოლომდე ვერ ვაკონტროლებთ ესე მოკლედ რა ამ საინფორმაციო მიზეზებს ამბავშებისთვის იწვევს იმას რომ მაინც თავისუფალი აზროვნები მიუხედავად იმისა რომ ამ სკოლებში ვზრდით მაინც შედარებით ესეთი კარგი თაობა წარმოგვივიდა რომელსაც ხო ანუ ალბათ იმას ალტერნატიული ინფორმაციის წყარო გაუჩნდა ჩვენ ჩემი თავი ჩვენ თავზე გასხოვ. რეკილია როგორც გითხარი რა ამ ასაკში ადამიანი რომ იყოს აი ამ თამაშის პარადიგმაში და შესაბამისად ადვილად ცვალოს და არ იყოს მიბმული იმაზე რომ რაღაცა ეს ასიმილაცია გააკეთოს მუდმივად ახალი ინფორმაციის და აკომოდაციის მიმართ ესენი ტკივნეული დამოკიდებულება არა აქვს რა და შესაბამისად აი ეს თამაშის პარადიგმასთან თამაში არის სიცოცხლე რა თამაში არის სინამდვილე და აი ეს რაღაც სისტემებს ხო ამ თამაშთან თამაშს ვერ ერევიან რა ვერ ჩასვამ ესე ვთქვათ რა კი ვსვავთ რაღაცას რა რა ვიცი ხმე ფეხბურთი ალბათ ბევრად უფრო ნამდვილი თამაში იყო მაგრამდე სანამ ესეთ კომერციალიზაციას განიცდი და ხო და სახარებაში ხარია თუ ბავშვებით არ იქნები ვერში ხო სასწაულში ფეხბურთი ალბათ სინამდვილეში მაინც არსებობს ის ფეხბურთი რომელსაც ეზოში თამაშობენ ბავშვები რა აი ეგარი ნამდვილი ფეხბურთი ჩემი აზრით და არა ის რომ რაღაცა ხა იქ რაღაცა რამდენი გოლი გაიტანა ის რაღაცა იმის რეკორდი უნდა დაამხოს 51 გოლი უნდა გაიტანოს რაღაცა ანუ სხვა რამეზე ფიქრობ სხვა мотиваცია გუჩნდება ხო ხდები ანუ თამაში კი არ არის мотиваცია არამედ არის ვიღაცის რეკორდის დამხობა თუ რაღაცა ეგეთი რაღაცა мотиваცია და ეს სხვადასხვა რამეებია რა აი სუფთა სახით თამაში ძალიან რთული დასამარცხებელია და რა ვიცი ანუ კაცობრიობა იარსებებს სუფთა სახით თამაში როგორც ასეთი იარსებებს ჩემს მეც ბავშვობაში თამაშობდი მახსოვს რა რომ თავიდან ეზოში ვითამაშებდი მეგობრებთან თუ რამე ტურნირზე ერთნაირ სიამოვნებას მარჯი მერე და მერე გახდა ის მნიშვნელოვანი რაბა იქ რომ ადგილზე გავალს და ქოლები თორე ანუ ვარჯიშსაც რომ მივდიოდი მეგობრებთან ერთად თამაში ზუსტად ესეთივე სიამოვნება იყო რა ხო არ მაინტერესებდა რა აქვია რას დაერქმეოდა ამას ამ გამარჯვებას ჩემპიონობა თუ რაღაცა რამდენი ქულა იყო და ასე. დავი, ეს სტუდენტები ეხა გაფიცულები არიან თუ რაღაცა და უნივერსიტეტში არ დადიან და ამ თამაშზე არის ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო ლიტერატურა და არის ეგეთი რა ვიცი. ბევრი რამის საკითხი შეიძლება, მაგრამ რა ვიცი, ადამიანი მოთამაშე. ეს რომ წავიდეთ უკვე, მეგონი ის რამდენი ხანია რაც. 10:00. 10:00, ხო. უი, კარგია. მე მგონი ხო ბოლოსკენ წავიდე ჯობია იმპურატორი. კიდე იყო ბევრი თემა რაც მინდოდა, მაგრამ ჯორდან პეტერსონზეც მინდოდა ლაპარაკი და თარგმანებიც ხო, თარგმნი კიდევაც ხო? ცალკე, კი, ცალკე. და ჯორდან პეტერსონიც ესე გახდა პოპულარული, რომ რაღაცა გაბატონებული აზრის ძინავდა გაიღაშკრა ეს კანადაში რომ სტუდენტების ეს კანონს რო იღებდნენ, რომ არ შეიძლება ადამიანის მის ჯენდერიზმი და ეს დაშჯადი უნდა იყოს და მამის წინააღმდეგ გამოიღო ხმა, რომ არ მოსულაო ეგაო, ანუ იქაც იყო, რომ აზრზე კონტროლის დამყარება უნდა და იმ კანონს, ხო, დაახლოებით ეგეთი. ხო, ეხა ენა არის, რა ვიცი, ცალკე სტრუქტურა, რომელიც თავისი წარმოქმნის სიტყვებს რა, ანუ ესე რაღაცა ხელოვნურად და ამის კონტროლი არ ხდება და თუ არსებობს კითხვა, სიტყვა ქალი და სიტყვა კაცი, ხო, ეხა ვიღაცის სურვილმა, რომ ეს სიტყვები არ არსებობდეს და დავარქვათ რაღაცა, ეს სისულელეა და ნუ ეს დაიცვა და ნუ სწორედაც მოიქცა. და დღესაც იმის მერე სულ რაღაც მაგის სიმბოლო არის ხოლმე, ეს ცნობილი ქეთი ნიუმანი არის, მეგონი ინტერვიუ, რომ ანუ ამას გულისხმობ, ყველა იმის მერე ვეუნებოდა, ანუ ამას გულისხმობ და სულ უცვლი და თავის ნათქვამს. ხო, არა, ხო, აი, როდესაც აი ეგ არის ზუსტად პროპაგანდა. აი ეგ არის манипуляция ზუსტად. როდესაც შენ რაღაცას გაწერენ, აი გუშინ მქონდა რაღაცა სტატუსი გამოქვეყნებული და გააგრძელეს. თითქოს რა ეს სტატუსი. აი შენ ამას რო წერ, ესე უნდა გაგიგრძელებინა და მე თავის არ წერდა. მე ვიმე მე ეს არ დამიწერია, ხო? ანუ რაღაცა და აი ეს ზუსტად დაფიქსირება, რომ მე ამას არ მე ვამბობ იმას, რასაც ვამბობ, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და აი ხო რაღაც იარლიყების მიწებებაც ესე ვთქვათ რა, რომ ეს არის რაღაცა LGBT ბავშვები თუ რაღაცა ეს იარლიყების მიწოდება, როდესაც მიწებება, როდესაც ხდება, შენ ხვდები რომ საქმე გაქვს პროპაგანდასთან და არა სიმონ. კაი, ბოლოს შეკითხვა რომ აი ნორვეგია ვახსენეთ და რატო გამოუვიდათ იქ აი ამ საზოგადოებებს უფრო მეტად თქვათ ის რომ საზოგადოება უფრო განათლებული უფრო ნაკლებად მიდრეკილი პროპაგანდის მიმართ ვიდრე თქვათ სხვა საზოგადოებებს თქვათ უფრო სამხრეთულ სან აზიურს. იმიტომ რომ ხო ევროპულ ზოგადად ევროპაში ხო რაღაც ევროპა ცოტა სხვა ტრადიცია ამერიკულისგან განსხვავებით რა მაგალითად აი პიაჟეს რო ვკითხოთ პიაჟემ რო გამოყო ეს ადამიანის
ბავშვის განვითარების ეტაპებს, რასაც ეძახიან, მაგრამ მოკლედ განვითარების ეტაპები, ოღონდ რაღაცა ეგოისტური ცნობიერებიდან ასე შემდეგ. როდის ხდება რა, 1-დან 2 წლამდე რას ვაკეთებთ, 4-დან 6 წლამდე რას ვაკეთებთ, ეს ეტაპები რო გამოყო, ამერიკულ კითხვას ეძახდა იმას, რომ შეგვიძლია თუ არა ეს ეტაპები დავაჩქაროთ. ან რა პრაგმატიზმი ეს ამერიკული რა ეს რაც თქვი ხა რა ეხა იმდენი ინფორმაცია სად არის ამის დრო და რაღაც მოკლედ ეს არის ამერიკული მიდგომა ევროპული მიდგომა მაინც რაღაც ფილოსოფიური კულტურა ესე ვთქვათ რა ტრადიციები აქვს ისეთი ძლიერი ხო რაღაც იქ ანტიკური საბერძნეთი ანტიკური რომი რეგიონი შუა საუკუნეებში ეს რაღაცა ფაქტობრივად საუკუნეების განმავლობაში გრძელდებოდა დისკუსია, ღვთაებრივი დისკუსიები, ხო, რაღაც ნემსის წვერზე რამდენი ანგელოზი დაეტევა და რაღაც, ანუ ამის ფუფუნება ქონდათ, ხო, ღვთები და ანუ შესაბამისად ეს არის სხვა კულტურა რა, რომელიც ხო, მართლა შეიძლება თლად ამერიკული თვალსაზრისით სწორად არ იქცევა და როდესაც ის არის მოხდა, იმაზე კი არ ჩალიშოს, რომ ეს ამოიღოს და გადაიხვიოს და რაღაც არამედ იმაზე საიდან მოვიდა და რატომ მესროლა საერთოდ, მართლა რამეში დავნაშავე ხო არ ვარ და რაღაც. მაგრამ ხო, ესეთი არის უფრო რა, ანუ არსში ღრმად გარკვევა უფრო აინტერესებთ, ესე ვთქვათ რა და შესაბამისად ჩვენს რა ვიცი აი ამ მიდრეკილებაში ხო საით მეც უფრო ევროპისკენ ვარ რა, უფრო მეტად გაცნობიერებისკენ, უფრო მეტი რეფლექსიისკენ და ასე შემდეგ. თუმცა იმასაც ვაღიარებ, რომ აი პიტერსონის სწორად აქციე ამას აქცევს ჯორდენი ყურადღებას, რომ ჩვენ არ ვართ რა, ანუ ჩვენი მიზანი არ არის სრული სურათის დანახვა საბოლოო ჯამში რა, ზოგჯერ ჩვენი ტვინი პირიქით, ზოგჯერ ჩვენი მიზანია, რომ ზედმეტი არ დავინახოთ. აი დღეს ახლა, როდესაც საინფორმაციო საშუალებებში აი ეს ტაქტიკა მუშაობს, რომ იმდენი საინფორმაციო მიზეზი შექმნა, რომ ორიენტაცია შეუძლებელი გახდეს პირიქით. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გაფილტრას, ანუ ყველაფრის არ ნახვას და კონცენტრაციის შენარჩუნებას, ასე რომ ხო. ო, ჯორდან პეტერსონიც ადრე უფრო ხშირად ჩდებოდა ტელევიზიებში და მე მიხვდა, რომ იქ არ უსმენდნენ და ეხლა თვითონ YouTube-ზე გადმოვიდა სხვა. თვითონ YouTube-ზე რა ხო, რა ვიცი, ონლაინ უნივერსიტეტის გაკეთებას აპირებს და იმედია, რომ ეს მე გამოგუა და ხო. კიდე საინტერესო кейსი არის პანდემია, თუმცა ხე კიდე ეს გავშალოთ პანდემიის დროს როგორ ხდებოდა ეს. მაშინ 2 საათიანი პოდკასტი გამოგვივა და კიდე ხო. კი, ანუ კიდე ერთხელ რომ გავიმეორო რა ურჩიოთ მაყურებლებს, აი ეს რაც ვახსენეთ ეს ძირითადი კითხვები რა, ორი ძირითადი კითხვა არის, რომელიც კაცობრიობას მუდმივად განვითარებას რომელიც იწვევს რა, რატომ და როგორ. ხო, აი რატომ ვისმენ მე ახლა ამას, რასაც ვისმენ. ხო, ჟურნალისტიკაში 5W არის ეს. მე ჟურნალისტიკა ვისწავლე და ხო, ხო, 5W გვაქვს კი. ვინ სად რატო როგორ. ვინ სად რატო, ხო, რა, ჰუ ვენ ვაი ხო რაღაც. ეს ხუთი რაღაცა კარგი ციფრი არა, 5P გვაქვს იმაში, რა ქვია, მარკეტინგში, ხო, product placement რაღაც ეს, ხო, promotion და promotion price და მე people. მაგრამ ახლა შეცვლილია people არის წინ. ანუ მაინც ორი ძირითადი, რატომ და როგორ. აი რატომაც ვდიან ამ ინფორმაციას, რატო ვხედავ ახლა ეს და როგორ მოვიდა ჩემამდე. აი ამ ორ რაღაცას თუ იმაშვი და როგორ უპასუხო ამას. აი ამ ორ კითხვას თუ გავცემთ პასუხს, ხო, გაცილებით რთული აღსაქმელი, გაცილებით რთული იქნება ჩვენი მოწყვლადი ვიქნებით აი ამ პროპაგანდისადმი. აი ამ ორ კითხვას თუ გავცემთ პასუხს, ხო, მაშინ და ცოტა ჟურნალისტიკაც უნდა ისწავლებოდეს ალბათ, რომ მე ენა გესმის და ხო, რა ვიცი, ან რა ვიცი, ხა დაამთავობას მე მგონი არც მაგის პრობლემა არ აქვს, რომ რაღაცა ეს ლიპმანი კაი ქართულად არ არის თარგმნი, წაიკითხონ რა, არც ისე დიდი ციგნია ეს public opinion პროპაგანდაც, ლიპმანის public opinion, ხო, public opinion და ედუარდ ბერნეისის პროპაგანდა, ეს ორი ციგნი წაკითხული რომ კონდეს და ახლობებით ხდები რა მეთოდებს იყენებენ შენ ციგნი ეს ადამიანები. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, იმედია გამოვადგება ჩვენს მეოს და მოყურებოს რაღაცაში მაინც და მომავალშიც კიდე შეამონებით. მეც იმედი თუ რაღაცაში ვინმეს გამოვადგებს, თუ რა ჩემი რაღაცა, რაც წოდა წამიკითხავს რაღაცას თუ გამოვადგენ. საკუთარი არხი გაქვს, სადაც აპირებ გაგზელებას, თქვა გეგმავ თუ. ხო, ეხა რაღაც პერიოდი გაჩერებული გვაქვს იმიტომ რომ რაღაცა პროდაქშენის რაღაცა ისე, თუმცა ვაპირებთ კი, რომ რაღაცა ბევრი რაღაცა გვაქვს ძალიან თარგმნილი იგივე პიტერსონის სალექციო კურსი თარგმნილი პიროვნებაზე, ხო, პიროვნების და პიროვნება და მის ტრანსფორმაციები ფაქტობრივად სრულად თარგმნილი გვაქვს, ასევე საპოლსკის ადამიანის ქცევის ბიოლოგია, ესეც თარგმნილი გვაქვს და ერთი თითო ლექცია დებს ორი რომ ხოლოდ და რაღაცა ამ მიმართულებით, მაგრამ ნუ დიდ ხანს და ენთუზიაზმზე ამის კეთება ცოტა რთულია, ხო, რა განსაკუთრებით
როცა რაღაცის გააკეთებ და გგონია რომ რაღაც ეხა აი ძალიან ბევრ ადამიანს გამოადგება ეს რაღაც და 400 ნახვა რო რაღაცა ძალიან ხო მე ჯერ ენთუზიაზმზე მუშაობდა რომ ხსანდე გავკაჩავდა მე ყოფა ხო ენთუზიასტები ცვლიან სამყაროს ასე რომ იმედი მაქვს რომ თქვენ ბევრად მეთხანს გამოიწეროს ამიტომ მაყურებელს ხო გამოიწეროს თქვენი არხიც გამოიწეროს თუ რაღაც პოდკასტს გააკეთებ ჩემი არხებით და დავაპიარებ ასე ვთქვა და კი ბატონო კიდე ერთი თემა გირჩევთ რომ აუცილებლად გამოიწეროთ ეს არხი და ძალიან ბევრ საინტერესო კონტენტს ნახავთ კიდე თავისუფალი ნებისმიერ ძმინდა საუბარი, მაგრამ ეგეც კიდე დიდი თემაა, ძალიან პანდემიასავით თავისუფალი ნებისმიერ. იბეთ, პირობას გაძლევთ რომ ნებისმიერ დროს, როდესაც დამიძახებთ, მზათვარ რომ მოვიდე და ვისაუბრო თავისუფალი ნება ძალიან ძალიან დიდი მადლობა და დროებით. თქვენც ასე მადლობა.